შეგვიძლია დაწყება უკვე თუ დიახ მე გვენ შეგვიძლია უკვე რა დავიწყოთ ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რომ დაგვთანხმდით ამ საინტერესო და იშვიათ თემაზე სასაუბროდ და მადლობა მსმენელებს მადლობა თქვენ რომ გაინტერესებთ ასეთი რაღაცები იმიტომ რომ დღეს ამთავრად ახალგაზრდებს უმეტესობას აღარაფერი აღარ აინტერესებს იმდენად ინდიფერენტული გახდა ახალგაზრდობა სამწუხაროდ გამომდინარე რა თქმა უნდა იმ ნაკლოვანებებიდან რაც ჩვენ განათლების სისტემას აქვს ჩვენ ცხოვრება სოციალურ პოლიტიკურ და რა ვიცი რა ერთი შეკრით აღარ ჩამოუყვები ამას ამიტომ შესაძლებელია და მოსაწონია თქვენი ეს ინიციატივა ლექციებზე არ დადიან ხოლმე და აქ ახლა 75 ბავშვი ხედავ ძალიან მიხარია და სიამონებას მანიჭებს რომ თქვენს მოგანიჭოთ ეს სიამონება რასაც ახლა მიიღებთ იმისგან რაც აი ამ კაცის ამ პიროვნების უდიდესი ქართველის ბიოგრაფია მისი ნაღვაწი იწევს. პირველ რიგში რა მინდა გითხრათ. ნიკო ნიკოლაძე ეს იყო უდიდესი იდეოლოგი, აი ეროვნული იდეოლოგი. ბიბლიაში როა მოსე და ასე შემდეგ, ახლა მოსე გასაგებია რაღაც მოცნებები და სხვადასხვა რაღაცები დაუტოვა თქვა ებრაელებს, მაგრამ მისი ნაშრომები, მისი ნაღვაწი და პრაქტიკული ისინი ნაკლებად ვიცით, ხო? ეს უფრო ლეგენდებზეა დამყარებული ბევრი რაღაცა, ხო? აი ამ კაცმა ნიკო ნიკოლაძემ რეალურად შეძლო, რომ შეექმნა ისეთი იდეოლოგია, თქვა, საქართველოში, რომელსაც სრულიად შეიძლება დაეღმოს თავისუფლად დღევანდელი დამოუკიდებელი საქართველო და არეგნობა სამწუხაროდ. გამომდინარე ახლა ბევრი მიზეზებია, რა თქმა უნდა. პირველი ის, რომ ჩვენი თავი ჩვენ აგვიკუთვნის ჯერ კიდევ მთლიანად ძალიან ბევრი ვიღაცებზე ვარ დამოკიდებული გარეკვნებზე და პირველი შეიძლება მოზობელზე და მეორე რა ვქია არიციან სამწუხაროდ ნიკო ნიკოლაძის არც ნაწერები არც ნაშრომები და ამაზე მეტყველებს ის რომ ახლა ხალხი უშვებს 1000-გვარ თემებზე წიგნებს 1000-გვარ სისულელებზე შეიძლება ერთვას და ნიკო ნიკოლაძის თხზულებები ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე გამოცემული ესე იგი 9 ტომია სულ გამოცემული არადა მისი გამოცემა დაიწყო 1960 წელს. 1960 წლიდან ახლა წარმოედგინეთ, მხოლოდ 9 ტომია გამოცემული და კიდევ ერთი 10 ტომი, კიდევ 20 ტომამდე სავარაუდოდ გამოსაცემია. და ამდენ პიროვნებას არ აღმოაჩნდა გულშემატკივარი, შეძლებული გულშემატკივარი, მაგრამ გულისხმობთ რა, ჩემნაირი კი ყავს, უფოლო და გაჭირებული, მაგრამ მოყვარული ძალიან ნიკო ნიკოლაძის რომ აი მისი ეს თხზულებები გენიალური ნაშრომები შეიძლება ასე ითქვას, რომელიც იმდენად თანამედროვე ვერ წარმოედგენთ. ახლა 1870-იან წლებში დაწერილი თხზულებები გეგონება აი გუშინ 8 მარტს დაუწერეო. იმდენად ცოცხალია ეს, იმდენად მნიშვნელოვანი, არ დაუკარგავს აქტუალობა და იმდენად ჰაერები ჭირდება კიდევ დღესაც რა. აი ამიტომ არის ეს ნიკო ნიკოლაძე ძალიან დიდი პიროვნება და დიდი ქართველი. შოთაშორის ნიკო ნიკოლაძე იყო ყველაზე ცნობადი სახე ევროპაში. ახლა დასამალი არ არის არც ილია ჯავჯავაძეს, არც აკაკის, არც ვოჟევ შაველას და არც ხებს არავინ არ ისნობდა თავის დროზე. ისნობდნენ ერთ-ერთი ნიკო ნიკოლაძეს. იმის გამო რომ მან განათლება მიიღო ევროპაში. ის იყო პირველი ქართველი დოქტორი, რომელმაც სრულფასოვანი განათლება მიიღო ევროპაში, ჯერ სორბონაში სწავლობდა, მერე გადავიდა შვეიცარიაში და იქ დაამთავრა. შვეიცარიაში სპეციალურად გადავიდა, ვინაიდან შვეიცარია მრავალეროვანი ქვეყანა იყო და წააგავდა საქართველოს და უნდოდა შეესწავლა ნიკოლაძეს მისი სპეციფიკა, რომ აი როგორ აეწყო ეს ქვეყანა ასე ძლიერად, ასე წარმატებულად, რომ აი ეს ანალოგები შეესწავლა და საქართველოში მერე მიესადაგებინა და ახალი პროექტები შეექმნა და ასე შემდეგ. თორემ რა თქმა უნდა დაამთავრებდა სორბონას პრობლემა არ ქონდა. მან სხვადასხვაშორის თავიდან სწავლა დაიწყო პეტერბურგში. როგორც ყველა თეგდალეული რუსეთში წავიდა სასაებლად, მაგრამ პირველივე სემესტრში ამ რევოლუციურ მოღვაწეობაში, რევოლუციური კი არა, ნუ ანტი სამთავრობო მოღვაწეობაში სტუდენტების ჩართულობის გამო გამორიცხეს უნივერსიტეტი და ფაქტობრივად გლის ბილეთი მიცეს და მერე პარიზში წავიდა ძლივს გამოტყუეს ნებართვა
როგორც სამკურნალო თითქოს ასეთი იმით რა ქვია სინამდვილეში სასაევლად მედიოდა მაგრამ ესეც კი პრობლემა შეიქმნა მაშინ ვინაიდან ამ გამორეცხული გლის ბილეთით გარეცხა ძალიან ესეთი ის იყო რა ქვია ყველგან აფერხებდა ადამიანის სიცოცხლეს და გამეთარებას და კარიერის გაკეთებას და ასე შემდეგ 1843 წელს არის დაბადებული 2 წელიწადში სრულდება 180 წელი მისი დაბადებიდან ქუთაისში დაიბადა გარდაიცვალა თბილისში 1928 წელს. ერთ-ერთი თერდარეულია, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობას მოესწრო და არა მარტო მოესწრო, არამედ პარლამენტის წევრი იყო, დამფუძნებელი კრების წევრი პროფესორად და მისი შექმნილი არის ის მოდელი, რითაც დღეს საქართველოს ხორობს. აი ეს პროექტი ევრაზიული დერეფნის პროექტი მოფიქრებულია ნიკო ნიკოლაძის მიერ, როდესაც 1918 წელს გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრ კიულმანთან მან დააყენა ეს პროექტი ბერლინი, ფოთი, პეკინი. ანუ ევროპის ვაჭრობა დავაკავშიროთ აღმოსავლეთთან უმოკლესი გზითო. ეს არის ფოთზე გამავალი გზაო. და აი ეს პროექტი არის დღეს უმნიშვნელოვანესი. ამ პროექტით არის დაინტერესებული დღეს თელესოფლიო და განსაკუთრებით დაინტერესებული ამერიკა, იმიტომ რომ უკვე დღეს რაც მიდის პროცესები საქართველოში, აი ეს ანარქია და ეს არეულობები, ის იმალია, ძი. ამერიკა სერიოზულად დაინტერესდა საქართველოს. ამერიკამ მიხვდა, რომ საქართველოს უკავია ძალიან სტრატეგიული მნიშვნელობა და აქედან შეიძლება თუ ამერიკა თქვა, აქ ნატოს როგორც ნატოს წევრი სახელმწიფო დამკვიდრდება, ან ისე თქვა, თავის ბაზებს გააკეთებს თქვა. აქედან შეიძლება არა მარტო რა ქვია ირანის კონტროლი, არამედ ჩინეთის კონტროლიც. და მთელი ახლო აღმოსავლეთის. ამიტომ უკვე ამერიკელები სერიოზულ ნაბიჯებს დავენ, რომ აქ რუსები შეავიწროვონ, რომ მეტყვიან და აქედან განდევნონ. ეს დღე არ არის არც ისე შორს, რომ ისოდეთ და თქვენი თავობა ძალიან მალე ნახავს ამას, რომ ესე იგი რუსებს მოუწევს სამხრეთ კავკასიიდან წასვლა. რა თქმა უნდა, ეს ომის მეთოდით არ მოხდება, იმიტომ რომ ახლა უცოდ შეუძლია საპასუხო დარტყმა მეაყენოს საქართველოსაც და ამერიკასაც ატომური იარაღი აქვს, მაგრამ ეს მოხდება ეკონომიკური მეთოდებით, რომლითაც შეიძლება რუსეთის როეთქვენ დაშოქება და ახლა მიდის ეს პროცესი. დაგდებულია ფასები ნავთობზე, დაგდებულია ფაქტორად გაზეს, რა ქვია, გაზის მოპოვების მონოპოლია აღარ აქვს რუსეთს, რომლითაც ის საგელოდა და ქვეყნებს ეკონომიკურ დაგავალებას უკეთებდა. ზამთარში უთიშავდა ხანდახან გაზს და სულუფოდა უფრო ზამთრად აგზობინებდა თავის იმას საჭიროებას, ხო? რუსეთმა დღეს დაიწყო რა ქვია სტრატეგიული მარაგის ოქროს გაყიდვა. ახლა ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტორად დასაყიდი აღარაფერი აღარ აქვს ისეთი მნიშვნელოვანი. ერთი პერიოდი იყო პანდემიის დროს, რა ქვია, ესეც კი და ნულზე დავარდა ნავთობის ფასი, ოღონდაც კი წაგეღო ნავთობი გემი თუ ქონდა, თქვა და სამე შეგელო აკეთანა ის ეკეთაც კი ხეჭებოდნენ, ისე დავარდა ნავთობის ფასი. ახლა აიწია მე რა თქმა უნდა, როცა აქტივობა გაიზარდა, მაგრამ ნავთობის ფასი არ არის იმის თქვა მოსულობის, რომ რუსეთი ისე ფასზე დადგეს და ანუ დასავლეთი ყველა ზომებს მიიღებს, რომ რუსეთი როდესაც თავი არ აწევინონ უკვე ეკონომიკურად, იმიტომ რომ როგორც კი რუსეთი მოსუქდა 2007 წლებში ინტუში საქართველო მერე ყირიმი მიერთა და ასე შემდეგ. დასავლეთთან ისავლა ჩქო ახლა და აღარ დათავენ რუსებს ესე იგი ამ ქვეყნების დაჭერვის და დაგავალების უფლებას. არც თავის აწევის უფლებას მოგეთქვია. ახლა ეს მოყვა იმას იმ პროექტზე, რომელიც ნიკო ნიკოლაძემ განუსაზღვრა საქართველოს კიდევ მეორებ. ამ პროექტის მნიშვნელობა დღეს ყველაზე კარგად უცნობ ამერიკელებმა ისიან და ევროპელებმა. ამიტომ არის რომ საქართველოში ქნიან ამ დაძაბულობას რუსები, ამ ქაოსს ახლა რაც მიდის, იგივე ამწუხაროდ რა ქვია ოპოზიციის ხელით, რომელიც რუსეთიდან ემართება პირდაპირ, მე გეტყვით, რომ ის უნდა იცოდეთ ეს და რა ქვია მათ შეკვეთას ასრულებდა. დღესაც იმების გამოქვეყნების ცდელობა თქვა რაც იყო, რა ქვია კომპრომატების იმ ბერაზე და ღარიბაშოზე მიზნად ისახავს რას, რომ ჩაშალონ ევროპული ისა რა ქვია საშუამოლო მისია შარლ მიშელის ესე გადააყენონ პრემიერ მინისტრი და ის რომ აღარ წავიდეს ბრიუსელში შეთანხმებლად. აი ეს ამას ისახავდა მიზნად რომ ესოთ. ახლა დაუბრუნდეთ ისევ ნიკო ნიკოლაძეს. რა თქმა უნდა ესა ჩვენი მთავარი საფიქრად და საზრუნავ. ნიკო ნიკოლაძემ როგორც გითხარით ესე იგი განათლება მიიღო ევროპაში, დაიცვა სადოქტორო დისერტაცია პირველმა ქართველებს შორის
და მისი სადოქტორო დისერტაციის თემა იყო განიარაღება და მისი სოციალ-ეკონომიკური შედეგები. ძალიან საინტერესო თემა, რომელიც დღეს ყველაზე აქტუალურია საქართველოს. ასე წარმოიდგინე, როდეს განჭირდა მან ამ თემის აქტუალობა, ხო? რომ განიარაღებაში უამრავი ფული ხარჯება, მარტო ამერიკის შეერთებული შტატები 750 მილიარდ დოლარს ხარჯავს. ესე იგი 40 მილიარდი დოლარია საჭირო, რომ სოფლიოში აღმოიფხვრას წერაკითხვის უსოდინარობა და შიმშილიც სიკვდილი. შიმშილით იღუპებიან 8 მილიონი ადამიანი იღუპება შიმშილით ყოველდღე სოფლიოში. სულ 40 მილიარდი დოლარი ჭირდება, მეტი კი არა, ამ პრობლემის იმას მოგვარებას, მაგრამ ამ ფულს არავინ არ აძლევს ამ ღარიბ ქვეყნებს. ხო და ნიკო ნიკოლაძე როდის განჭირდა ეს ყველაფერი, ხო? ესე იგი 800 მილიარდი დოლარი შემოსავალი აქვს ადამიანებს, ვინც ყიდის სახელმწიფოებს, ვინც ყიდის იარაღს ყოველწლიურად. ესა იგი ამერიკა, რუსეთი და ჩინეთი და სხვა ქვეყნები, საფრანგეთი და ასე შემდეგ. ანუ ადამიანის საჭიროებებს არ ხმარდება ბევრი რაღაცა, როგორც მაშინ ახმარდებოდა და ნიკოლაძე ეს ყველაფერი კარგად დაენახა. და ნიკო ნიკოლაძე ჩამოვიდა შემდეგ დაბრუნდა საქართველოში. ოცა დაიწყო სადავლო ნაშრომი და ამის მერე იწყება მისი მოღვაწეობა, როგორც ჟურნალი დროება იყო ასეთი, წინვალი ჟურნალი, შემდეგ მან შექმნა ასევე კრებული, მან შექმნა ასევე სხვადასხვა გაზეთები, რომელიც აქტიურად ცელდებოდა აშენდა საქართველოში და სხვადასხვა შექმნა რუსული გაზეთი და ამ გაზეთის გამომცემელი იყო თვითონ აქტიურად. და რატო შექმნა რუსული გაზეთი? ქართული პრობლემატიკით რო დაინტერესებინა რუსეთი და რუსეთიდან გამომდინარე ევროპელებს, რომლებიც რუსეთში კითხულობდნენ მე რუსულად იმ ქართველების პრობლემებს. და ეს გაზეთი იყო ძალიან ცნობილი თელემაში, რა ქვია, კავკასიაში და თელ რუსეთის იმპერიაში, იმიტომ რომ სახელმწიფოს უპირისპირდებოდა და ობზორი ერქვა მას და ბოლოს დახურეს. ნიკო ნიკოლაძე დემიტრი ყიფიანზე ადრე გადაასახლეს სტავროპოლში სხვადასხვაურის. და რა ქვია, 5 წელი აუგზავნეს საქართველოში ცხოვრება. ახლა მე ყველაფერს რა თქმა უნდა ვერ შევეხები, მაგრამ მინდა წარმოგიდგინოთ რამდენიმე ხრივ. ესე იგი ნიკო ნიკოლაძე საქართველოს ისტორიამ არ იცის ასეთი საქმიანი ადამიანი, როგორც იყო ნიკო ნიკოლაძე. ესე იგი წარმოვიდგინეთ, რომ ნიკო ნიკოლაძე ესე იგი 1800 დაახლოებით 71 წლიდან ეწეოდა ძალიან უაღრესად საჭირო და პრაგმატულ საქმიანობას საქართველოში. ბიზნესის აღორძინების, ახალი პროექტების მოფიქრების, ესე იგი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების და ასე შემდეგ. აი ჩამოგეთვლით რაღაც რაღაცებს. რითვისაც მას არჩილ ჯორჯაძემ უწოდა ულმობელი საქმის კაცი. ესე იგი ასეთი საქმიანი ადამიანი საქართველოს ისტორიაში არასდროს აღმოჩენილი მე გეუბნებით. ახლა ილია ჯავჯავაძე მეტყვით, მაგრამ ილიას ასეთი პრაქტიკული საქმეები არაა გაკეთებული, და გეტყვით, რა ქვია, პირდაპირ ილია უფრო პუბლიცისტური და ასეთ ისიც რა თქმა უნდა, როგორც დიდი ენდოლოგი მოსაქმიანობას ეწეოდა, მაგრამ პრაქტიკული საქმიანობაში ამას პოლი არ ყავდა. ნიკო ნიკოლაძეს და საქართველოს ის ბანკის ეს პროექტი თუ გახსოვთ, რომელსაც თქვა ილია ჯავჯავაძე ჩაუდგა სათავეში, სათავადაზნაურო ბანკის შექმნის იდეა, რა ქვია, ეს იყო ეს იდეა გააჟღერა დიმიტრი ყიფიანმა. პრაქტიკული ორგანიზაციული საქმეები უზრუნო იყო ნიკო ნიკოლაძე, მან ავიდა ილია ჯავჯავაძე ამ დროს იყო შუა მომრიგებელი მოსამართლე საქართველოს დუშეთში. სამჯერ ავიდა სპეციალურად რომ ჩამოეყვანა და ჩაეყენებინა სათავეში. თვითონ კი არ ჩაუდგა ამ ბანკ სათავეში, ჩამოეყვანა ილია და ჩაუყენა სათავეში. საქართველოს მერე მოდმევა ერთად იყვნა რა თქმა უნდა და ორი უდიდესი ისა ფიგურა საქართველოს ისტორიაში. ახლა მე თუ მკითხავ ილია ჯავჯავაძე უფრო დიდი იყო ნიკო ნიკოლაძე, მაგრამ ნუ დღეს ცოტა სხვანაირად ესმით, უფრო ილიას უსვამენ ხალხს ყველა, მაგრამ ორივე დიდები იყო ძალიან, მაგრამ პრაქტიკული საქმიანობით ნიკო ნიკოლაძეს ვერამე შეედრება რა. ვერც ილია და ყველა ერთად აღებული თაგდალეულები ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკული საქმეები რა საქმეები გააკეთა ამისთან ახლა. პირველი ნიკო ნიკოლაძის უშუალო მონაწილეობით და მისი ინიციატივით გაკეთებული არის საქართველოს რკინიგზის თითქმის ყველა ხაზი. დაწყებული ბაქო-თბილისი, თბილისი
რა ქვია, ფოთი. შემდეგ როცა თეატრის მანგანუმის მოპოვების პრობლემა დადგა, ხარებით ეზიდებოდა, წარმოედგინეთ ფოთში თეატრიდან მანგანუმს. ახლა ხარებით წარმოედგინეთ რა, რა უნდა იმას ხნა ჩაიტანო ხო? და რა თქმა უნდა წარმოებულობა მოპოვება ცოტა იყო, წარმოებულობა გაყიდა და შემოსავალი და ასე შემდეგ, ხო? ნიკო ნიკოლაძე გადაწყვიტა, რომ ესე აეღორძინებინა ეს საქმე, სადა მან შექმნა სათავშორის როცა უკვე დამოუკიდებლობის პერიოდი იყო, ასე ერქვა სანქციო საზოგადოება ჩემო, ამ იმას ერქვა, რა ქვია, მანგანუმის მოპოვების საზოგადოებას და ეს იყო მათი სრულუფლებიანი წარმომადგენელი. და ესე იგი, აქონდათ, რა ქვია, მანგანუმის სხვადასხვა ქვეყნებში. მაშინ თეატრში მოეპოვებოდა მსოფლიო მანგანუმის მოპოვების 40%. წარმოედგინეთ, რამხელა ეს იყო დატვირთვა. მაშინ მეტალურგია ახალი შემოსული იყო და მანგანუმის გარეშე მეტალურგია ვერ ვითარდებოდა. ამიტომ მანგანუმი იყო უპირველესი მოთხოვნა, ხო? და ნიკო ნიკოლაძემ აი ეს ხაზი, თქვა, თეატრა ზესტაფონის ხაზი, მან გაიყვანა უშუალო და პლატფორმაც კი არსებობდა, ეწოდებოდა ნიკო ნიკოლაძე, ანუ სადგური, პატარა სადგური ნიკო ნიკოლაძე. სხვადასხვა სიტყვა მოიტანა და მისი დამკვიდრებული ქართულ ენაში ლიანდაგი. სიტყვა ლიანდაგი, რა ქვია, ორქმავალი და ასე შემდეგ. მისმა შვილმა, მის შვილს, ესე იგი მისი შვილი იყო გენიოსი, გიორგი ნიკოლაძე, ასევე მათემატიკოსი და ცხინვალე ინჟინერი და რა ვიცი, საოცარი მამამის აღემატებოდა, მაგრამ ახალგაზრდა გარდაეცვალა 42 წლის. ნიკო ნიკოლაძე 95 წელი იცოცხლა, მისმა შვილმა 42 წელი გაცივდა და ფილტვების ანთებით გარდაეცვალა. მას რომ დასრულდა ის, რა ვიცი, ალბათ მამამის აჯობებდა, იმდენად დიდი გახანების ფიგურა იყო, რა ქვია. ზესტაფონის მეტალურგიული ქარხანა მისი აშენებულია და არა მარტო უკრაინაში და სხვა ქალაქებში არის აშენებული, ასევე მის იმით. ეს იყო პირველი, ერთ-ერთი პირველი მათემატიკის დოქტორი საქართველოში, რა ქვია, ფიზკულტურული ეს იყო ორგანიზაცია შექმნეს შევარდენი, იმისი დამფუძნებელი და რა ქვია, დასვლელი და რა აღარ იყო რა, ესე იგი აბსოლუტურად არ არსებობდა სფერო, სადაც მას პრაქტიკული ის არის გიორგი ნიკოლაძეს, ნიკო ნიკოლაძეს ბავშვს. ასეთი მაგარი ოჯახი არცერთ ქართველს არ ქონია, სათავშორის როგორ ნიკო ნიკოლაძეს. მისი მეორე შვილი იყო საქართველოში ორგანული ქიმიის ფუძემდებელი, რა ქვია, მენდელევის მოწაფე. რუსეთის იმპერიაში პირველი მასალებელი ქალი. ესე იგი რუსუდან ნიკოლაძე, მისი შვილი და მეორე შვილი, ასევე ფიზიოლოგი ცნობილი, ცოლად ყავდა საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის პირველ პრეზიდენტ მუსხელიშვილს. ანუ ძალიან მაგარი ოჯახი იყო, თვითონ ნიკოლაძე არაჩვეულებრივი პიროვნება. უგანათლებულესი, უჭკიანესი, ენების მცოდნე და დიპლომატი და ესე იგი კიდევ მეორე მსოფლიო და ევროპა, განსაკუთრებით უფრო მეტად ევროპა მიცოდა ერთადერთი ნიკო ნიკოლაძე, ვინ იყო. ის მეგობრობდა, რა ქვია, ცნობილ ევროპელებთან, მათ შორის როტშილდებთან, როტშილდები როგორც ახლა დღეს რო ბილ გეიტსთან იმეგობრო, ისეა ლამის როტშილდები იყო მაშინდელი მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანები, ასევე ნობელები, ნობელებთანაც მეგობრობდა. მერე ნობელებმა შექმნეს აქ მონოპოლია ბაქოს ნავთობის მოპოვების, რაც საქართველოსთვისაც ცუდი იყო და რუსეთისთვისაც. ფულს აკეთებდნენ ისინი და რუსეთს და ამათ ცოტა რჩებოდა. და ჩამოიყვანა როტშილდები, შეაქმნა კომპანია და ესე იგი ეს მონოპოლია მოუსპო ნობელებს, ნიკო ნიკოლაძე. იმხელა პატივს ემდნენ. თვითონ მენდელეევთანაც ჰქონდა სერიოზული კამათი და მენდელეევმა წააგო ეს კამათი და დაპირისპირება და აღიარა, რომ ნიკო ნიკოლაძესთან დამარცხება ჩემთვის დიდი პატივია. მისი შვილი აიყვანა მოწაფე და გაზარდა დიდ ქიმიკოსად. ვიქტორ ჰიუგო მეგობრობდა ნიკო ნიკოლაძესთან, წერილებს წერდა და ერთადერთი ქართველია, ვინც იყო ვიქტორ ჰიუგოს დაკრძალვაზე. ვიქტორ ჰიუგო უდიდესი ფრანგი და ცნობილი ფრანგი ძალიან. ის ისნოდა საფრანგეთის და ევროპის პოლიტიკურ ელიტას სხვათაშორის და აქვს ბრწყინვალე ნაშრომი მას, რა ქვია, ახლა მე მაქვს სხვათაშორის წიგნი, ახლა ყველაფერი ყველაფერს ვერ მოგიყვებით, ამიტომ თუ დაგაინტერესებთ ბარემ გეტყვით. ასეთია ჩემი წიგნი, ნიკო ნიკოლაძე 15 წელი მუშაობდა ამ წელს და ნიკო ნიკოლაძე კაცი სახელმწიფო. ამ სათაურზე ექვსი თვე ფიქრობდი, რა დამერქვია წიგნისთვის, ხო?
ავარქვი კაცო სახელმწიფო რატო რო ნიკო ნიკოლაძე სახელმწიფოს ფუნქცია ითამაშა მაშინდელ დაჩაგრულ დამონებულ საქართველოს წარმოედგინეთ რო რასაც სახელმწიფო ინსტიტუტები დღესაც ვერ აკეთებენ იმას ის აკეთებდა წარმოედგინეთ კინეზის გაყვანა და ეს ახლა შემდეგ აიყვანა ქუთაისი ტყიბულის კინიგზა ესე იგი ნიკო ნიკოლაძე იყო ყოველივე ახალის დამნერგავი საქართველოში, აი ახალი ტექნოლოგიების ყოველგვარი მეცნიერული სიახლე და ასე შემდეგ. თბილისში კანალიზაციის სისტემა, ასევე წყალგაყვანილების სისტემა მისი დანერგილია. თავიდან მან იმასკნა, რა ქვია, ავჭალიდან გამოიყვანეს ეს ყველაფერი. მანამდე ჩვეულებრივად, რა ქვია, ტყვიდან შავდა, ხალხი წყა, ტყარში ტყვიდან ამოავსებდა მედროებს და მაგით ვანაობდნენ, მაგით იმაშებოდნენ, სახლში არ ქონდა და ხა წარმოედგინეთ რა. ასალევე წყალი ჩოლორევად იქიდან მოშავდა ახლა მაშინ არ იყო მყარი ასე მოწავლული მაგრამ არც ის იქნებოდა რა დასარევე ხო სულთა ხო შემდეგ რა ქვია ნიკო ნიკოლაძე ეკუთვნის ფოთის ქალაქის პროექტი რა ვიტყვია რა ფოთი იყო ერთი ტალახიანი ჭაობიანი ადგილი სოფელი რა ნიკო ნიკოლაძე როცა ის დანიშნეს რა ქვია ფოთის ქალაქის просто кем данишнес айрчес ფოთის ქალაქის თავად მიიწვია სათავეში ფოთელმა ხმოსენება ანუ დეპუტატებმა ერთ-ერთი ჭკვიანური ფოთში თუ რამე გაუკეთებიათ როდესმე ეგ იყო რომ ნიკო ნიკოლაძეს მიწვია ქალაქის თავად და ნიკოლაძე მიყარა კენჭი ესე კი არ დანიშნეს პირდაპირ და დიდი უპირატესობით გაემარჯვა და 4-ჯერ ზედიზე დაირჩიეს ქალაქის თავად 4-ჯერ თითქმის 20 წელი იყო ფოთის ქალაქის თავი ბიუჯეტი გაზარდა 10-ჯერ და მან მოახდინა ფოთში ყველა ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება. ფოთის ქალაქის დაგეგმარება, ერთ-ერთი დაგეგმარებული ქალაქი საქართველოში, რომელიც არის მართლა გემოვნები და იმით დაგეგმარებული არის ფოთი. თბილისი მოგხსენება და ასე საუკუნეების შემდეგოდა ესე რა ანარქიულად. ყველა ქალაქი თითქმის რუსთავიც კი არ არის დაგეგმარებული, რომ რუსთავი ხელახლა აშენდა 1950 წლებში, მაგრამ ისიც კი არ არის ნორმალურად დაგეგმარებული. ერთ-ერთი არის ფოთი. და მან ვისა პარიზის ფორმა სათავშორის ის არის რა ქვია ქალაქის ცენტრში სადაც ახლა ეკლესია მას უერთდება 12 ქუჩა ანუ 12 სხივი პარიზის ამ პრინციპზე არის აგებული და პარიზის გეგმიდან ემასკნა რა ქვია აიღო რაღაც გარკვეული ნაწილები ყველაფერს ვერ აიღებდა ფოთში მან შექმნა პირველი ელექტროსადგური რა ქვია რატო იყო საჭირო რომ მექანიზაცია უნდა მომხდარიყო, ხო? ახლა თანამედროვე ამწევები უნდა დამდგარიყო. დატვირთვა ხდებოდა კიდევ მეორებ. ჯერ ხარები ჩაქონდა და მერე ნიჩბები ტვირთავდნენ გემზე. წარმოედგინეთ, აი ლაფატკაზე უძახია ფაქტიურად იმით. ნიკო ნიკოლაძე უზრუნო იყო ეს ორი მომენტი, რა ქვია. ჯერ ესეთი გააფართოვა პორტი, ახალი ის იმასკენ და პირველად საქართველოში მან გამოიყენა ბეტონი. ფოთის პორტის მშენებლობაზე. ბეტონი იყო მაშინ ტექნიკური სიახლე. ანუ დრევანდელი ცემენტს რო უძახიან და ცემენტის შენადოს რო ვიტყვიან, აი ეს გამოიყენა პირველად და იმისათვის რომ დაემტკიცებინა მის იმპერატორსობა ეკლესია წააგო ბეტონით. პირველი ბეტონით აგებული ეკლესია არის ფოთის ეკლესია საქართველოში რომელიც ოდეთ და არის ისე კვადრატ ნაგები რომ მაგას არ ვიცი რაღაფერი არ ემასკინს მოუვა და წლების და საუკუნეების განმავლობაში დანად ყარა და მტკიცედ არის აგებული. თუმცა მე რა ქვია თეატრი გამართეს იქ რა ქვია კომუნისტებმა და რაღაც საზღობებათა და ემართლა განაკეთებული თავის დროზე მაგრამ დღეს საბედნიერო დაუბრუნდა ისევ თავისი მისია ამ ფოთის ტაძარს ანუ ეს ააგო ბიზანტიური ეკლესიის სტილზე ეს ბიზანტიური სტილის ეკლესია ბიზანტიელები ამ სტილით აშენებდნენ ეკლესიას რა ქვია ხო და ნუ რა არ ვიცი რატომ მაგრამ ნუ ასე ჩათვალა როგორც ჩანს საჭიროდ თუმცა რა თქმა უნდა ქართულია ყველაფერი იქ რაც დაწყებული არქიტექტურიდან დამთავრებული მასალები და ყველაფერი ხო? ანუ ესე იგი ფოთის პორტის მექანიზაცია და ავტომატიზაცია მოახდინა. ახლა უკვე ამწევები იდგნენ, რომელიც მუშაობდნენ დენზე და უკვე დატვირთვა ხდებოდა, რა ქვია, რა თქმა უნდა ამ წლები დაჭირდა მატარებლის გაყვანა, მატარებლის ხაზის გაყვანა თქვა ფოთი თბილისში 1872 წელს ამოქმედა ეს, მაგრამ მერე უკვე რა ქვია ჭიათურა ზესტაფონის ხაზის გაკეთებას ასევე მან გააკეთა ქუთაისი ტყიბულის საკენიგზო ხაზი ახლა რო დადიან ქუთაისიდან ტყიბულში ეს ქვანახშირის მან მოახდინა ესე იგი
ტყიბულის ქვანახშირის პირველი სამრეწველო ათვისება, ეს სერიოზულ დონეზე, ნიკო ნიკოლაძემ და აქ თავისი ესე რა ქვია კავშირები და ის გამოიყენა ევროპელებთან, ჩადიოდა ხოლმე ხშირად, მამამისაც ჰქონდა რაღაც წილები მემაში და მერე მამა რო გარდაეცვალა, თვითონაც გავეძლა საქმე. კიდევ მეორე ფიზიკოსნობდა ევროპის საქმიან ელიტას და არ გაუჭირდა ამ ყველაფრის გაკეთება და ასე შემდეგ. ანუ ნიკო ნიკოლაძემ ესე იგი ფოთში თუ რამე იყო და ქუჩების დაგეგმარება, ინფრასტრუქტურული შენობების აგება, სკოლა ექნებოდა და ქალაქის მერია თუ სხვადასხვა დაწესებულებები, გიმნაზია თუ რავი სხვადასხვა ასე შემდეგ, ბაზარი, მერე ამოაშრეს ჭაობები, ხიდი გააკეთეს დინარეზე, ნუ ყველაფერი რა თუ რამე სერიოზული იყო გაკეთებული, მაშინ იყო გაკეთებული კიდევ ნიკო ნიკოლაძის მიერ ფოთში და ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არც ერთი ქალაქს არავინ არ დაატყო ხელი ისე როგორც ნიკო ნიკოლაძემ აი ამ ქალაქს და რა ქვია ფოთი რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტ აქტიურობას უნდა იჩენდეს მის დაფასებაში და ასე შემდეგ. მე თუ მკითხავ ფოთი რა ქვია ფოთში რა ვიცი რა ეს სახელის უნდა იყოს ყველაფერი ჯორჯ ვაშინგტონის სახელი მინიჭებული აქვს დინარებს, ტბებს, ქალაქებს, სოფლებს, დაწესებულებებს, იმებს ათასობით. ხო და ნიკო ნიკოლაძეს ერთი ძეგლი მიდგას ფოთში და ერთი ქუჩა არის პატარა ქუჩა თბილისში, ერთი 200 მეტრიანი ქუჩა მეტია და სამწუხარო და პეკინის პროსპექტი კი გვაქვს აქ და მე დავაყენე მოთხოვნა შატაშორის და პეკინის პროსპექტი გააუქმეთ, ან და დაარქვით მოსკოვის პროსპექტს და პეკინს დავარქვათ ნიკო ნიკოლაძის პროსპექტი. ახალ გაკეთებულია თან და მოუხდებოდა და რაღაცა თბილისში არ აღვა ნიკო ნიკოლაძის ძეგლი სამწუხარო და კიდევ რამდენი რამეა გასაკეთებელი. ესე მუზეუმიც არ არის ნიკო ნიკოლაძის თბილისში და ასე შემდეგ. ნიკო ნიკოლაძეს ეკუთვნის ესე იგი გვირაბის გაყვანის იდეა ლიხის მთაზე, აი რიკოთის გვირაბს რო უძახიან, ხო? მისი წლები იშრომა. სადაშორის იქ იყო ერთ-ერთი აბიხი, ცნობილი ის იყო რა ქვია სამთო ქანების ცნობილი შემსრულებელი მეცნიერი იყო, თან თანამდებობა ეკავა და იჩალი ეს იყო წინააღმდეგი ამ გვირაბის გაყვანის და ნიკო ნიკოლაძე იმდენი იმას ხარ იჩალიჭა რომ გადააყვანინა სხვა ადგილას, უფრო კაი ადგილას ფავრობას და იქ მოიყვანა ვიღაცა ვის დაფახლა მე ამ პროექტს. ან და ნიკო ნიკოლაძის ესე იგი უშუალო იმით გაგებდა ეს გვირაბი ინიციატივით, რა თქმა უნდა თვითონ არ გაუყვანე ესა ეს გააკეთეს. სადაშორის პოლონელი იყო ინჟინერი, მთავარი ინჟინერი და ესე იგი გვირაბის შენებლობა მიდიოდა ორი მხრიდან, ერთი ხაქედან ხაშურის მხრიდან, მეორე იქიდან ხარაგაულის მხრიდან და როცა შეერთდა ეს სულ იყო 9 სანტიმეტრის ხაობა, იმდენა ზუსტად გათვალეს რა გვირაბის გაჭრა. ნუ ზუსტად მოერგო, იმდენად კარგად იყო დაანგარიშებული, ხა წარმოიდგინეთ რა, ლაზნელი დასაანგარიშებელია ხო ესა. ნიკო ნიკოლაძის გაყვანილია კახეთის რკინიგზა. კახეთის რკინიგზა იმ პერიოდშია, დაახლოებით 100 წლის წინ, უბრალოდ ამ პერიოდში კეთდებოდა. არა, არ უფრო ადრე, 110 წლის წინ დაახლოებით, 1900-იან წლებში, 1910-იან წლებში. და ამისი თავი და ბოლო რომ იყო ნიკო ნიკოლაძე. ანუ საქართველოს რკინიგზის ყველა ხაზი და ის კი არა გასახლებული რო იყო საქართველოს და ტრანსსიბირის რკინიგზის შენელოვაშიც კი მონაწილეობდა ნიკო ნიკოლაძე. მას გონდა საპატიო რკინიგზელის და შეელო ნებისმიერ იმაში თქვა მარშრუტზე ემზარა უფასოდ მიცეს დამსახურება დაუფასოს სადაშორის. რაც შეეხება თვითონ პორტს, ახლა რა მნიშვნელობა ქონდა ამ პორტის გაფართოებას, ხალხი დღესაც შეხვდება ჯო ნიკო ნიკოლაძემ რუსეთის გვერდის სავლით გაჭრა ფანჯარა ევროპაში საქართველოსთვის, მომავალი საქართველოსთვის, რომელიც იცოდა რომ დამოუკიდებელი იქნებოდა, მაგრამ ამას უნდა ამისთვის უნდა მიგვეღწია ნელა შრომი და წერდა პირდაპირ ჩვენ ქართული მიზნებიო ზომიერებით ზით მიიწევნება, ანუ მიიღწევა. ეს დაიმახსოვროთ თქვენმა თაობამაც, მინდა იცოდეთ რა ეს რადიკალური ეს ქუჩაში გამოხტომები და ამსისულელებით არაფერი არ მიიღწევა საქართველოს დაღმასვლის გარდა. ყველაფერი მიიღწევა დიპლომატიერად და ზომიერებით, გონიერებით, ჭუით და ამ გზას ადგა ყოველთვის ნიკო ნიკოლაძე. სადაშორის მან შეგვნა ეს ქალაქი და მან გადაარჩინა დაქცევას ეს ქალაქი და რანაირად
1917 წლებში როცა რევოლუცია დამარცხდა ამ ბოლშევიკების ამოწმებული სისულელები, დაიწყო რეაქცია საქართველოში და მეფის მთავრობამ დაიმასკნა, ალიხანოვ ავარსკი იყო ერთი გენერალი, მას დაავალა, რომ საქართველოს ყველა კუთხე სადაც აჯანყება იყო, ყველგან დაერბია ესა და ხალხი დაეხოცა და გადაეწყო სოფლები. ნახევარის დასავლეთ საქართველოს თითქმის გადაწვეს რა, გურია განსაკუთრებით დაზარალდა, იმიტომ რომ გურიის რესპუბლიკა შექმნეს გურულებმა. აუგია და ნამეტანი მოუვიდათ, ახლა მაგათ რევოლუციური იდეები აწუხებთ ხოლმე ხშირად და იქ ძალიან დაზარალდა გურია, გადაწვეს ნახევარი გურია და მიადგა ეს ალიხანო ავარსკი 2500 ჯარისკაცი ფოთს, უნდა გადაეწვა ფოთის, ხო? გამოეგება ნიკო ნიკოლაძე ქალაქის განაპირას და უთხრა ამ გენერალს: შენ იცი რას აკეთებო? ფოთის ყველა შენობა და ყველა, რა ვქნა, ნავსადგური და დაზღვეულია ალვაგარეთ. ამას რომ რამე მოუვიდოს და გადაწვა, ყველაფერს გადაახდენებენ მეფე იმპერატორს, სახელმწიფო იმპერატორს ნიკოლოზ მეორეს. მე რა კი ბატონო, შენ გაიცი იმას პასუხიო, მე არაფერს გეუბნები და შევრუნდა და წავიდა. ამ ალიხანო ავარსკი მეფიქრა: ახლა გიჟი ხო არა ვარ, ფოთი გადავწვა და მე გადამახდევინო ნესფულები და ესე დაანება, თავი გაბრუნდა რა და არა და მოატყუა. მოატყუა რა, ესე იგი და ამ როიტყვია ვერ მიხვდა ახლა. მაგიგია ვერ მიხვდებოდა მაგას. იმდენად ჭკვიანი და მოხერხებული კაცი იყო, აი დიპლომატიურად, ახლა გინებითა და იმის კი არ იმას რა გააბრუნა და რაღაც. აი მოეფიქრა რა ჭკვიანური და ფოთი გადარჩა, ერთადერთი ფოთი გადარჩა დასავლეთ საქართველოში აკლებას. აი რას ნიშნავს ჭკუა და მოხერხება და გონიერება. ახლა ნიკო ნიკოლაძეს რა ქვია, ასევე ეკუთვნის აი კონკას როძახიან ცხენიანი ტრამვაის ლიანდაგები იყო, სადაც ცხენი დადიოდა და ეს პატარა ტრამვაისავი დაყავდა, რა ქვია, ეს იყო სამგზავრო ვაგონივით, პატარა ჩარდახივით რაღაც ესავე პატარა ვაგონი, რომელშიც ხალხი ჯდებოდა და ჩვეულებრივად ახლა როგორც მარშრუტკები დადიან დღეს, და უფრო სწორედ ტრამვაი რო დადიოდა ხოლმე, თქვენ ახლა თქვენ თავ არ მოსწრებით, დიდი ხანია ტრამვაი გაუქმდა სამათმა, 90-იან წლებში მოშალეს, გაყიდეს სულ ეს ლიანდაგები და დაიტაცეს ეს ხაზები და ისინი წარმოედგინეთ თქვენ, და უბედურება მოხდა ხო და ასეთი იყო ნიკო ნიკოლაძეს პირველი მაგაანათა ფოთი და თბილისი ფაქტიურად მისი იდეით და როგორ მოხდა ეს ყველაფერი. ნიკო ნიკოლაძე ხატაშორის ესრებოდა პარიზში ერთ-ერთ სამეცნიერო კონგრესს, სადაც ცნობილი მეცნიერი აკადემიკოსი მარსელ დებრე გამოვიდა და მან წამოაყენა თავისი იდეა გამოგონება ამ კონგრესზე. ეს არის ელექტროენერგიის შორმანდეზე გადაცემის იდეა, პროექტი. მაშინ ელექტროენერგია გამოგონებული იყო, მაგრამ ადგილზევე ხდებოდა მისი გამოყენება. შორ მანდეზე კილომეტრებით ახლა როგორც არის, მაშინ არ იყო, არისოდა მე თქვენ გაეკეთებინა. აი ამ პიროვნებამ და ნიკო ნიკოლაძე მოუსმინა ეს ყველაფერი და აქტუანობაში მოვიდა. გაეცნო ამ პიროვნებას. აი ამ პიროვნებამ თხოვა დახმარება როჩილდებს, რომ დამაფინანსებო რა. მაგრამ როჩილდებმა ვერ გაიგეს ეს იდეა. ვერ მიხვდა რა ხელა დიდ გამოგონებასთან, ანუ ხაზებით ესე ელექტროენერგია ასეულ და ათასობით კილომეტრზე რო გადაიყვანო, როგორც დღეს არის დასაბლოში, ხო? და ნიკო ნიკოლაძე მივიდა ამ როჩილ, კი არ მივიდა, ნიკო ნიკოლაძე ადგა და მიწერა ანონიმური წერილი როჩილდებს და სადაც აუხსნა ყველაფერი რა ხელა გამოგონებასთან ქონდა საქმე, რა ხელა შემოსავალს მისცევდა ამას კაცობრიობას, როგორც დაეხმარებოდა გამეთარებოდა და ასე შემდეგ. მოჩილდება მიწერა წერილი მარსელ დებრე და ეგრევე დაუფინანსოს პროექტი და მერე მოწერა ამ იმან მარსელ დებრე, რომ შეზგარდავ კაცუშვილმა არიცოდა ამ იდეის ის არსიო და ეთყობა შენ მიწერა წერილი, დიდი მადლობა სუხდე და ნიკო ნიკოლაძეს. აი ამხელა კაცი იყო და ამხელა პიროვნება ნიკო ნიკოლაძე. ა ნიკო ნიკოლაძე შეგვიდეს ასევე მეღვინეობისა და აი მეხილეობის შექმნის იდეა. ეს იყო ეროვნული იდეოლოგია იმ დონეზე კი არა, მარტო თქვა. აი მას ჰქონდა, რა ქვია, ნუ ეროვნული იდეა, გამვითარების ქართული მოდელი შექმნა ფაქტიურად მან, რომელიც ეფუძნებოდა საკუთარ სხვადასხვა პოსტულატებს. ახლა ერთ-ერთი პოსტულატი იყო ასეთი რაღაცა, რომ ესე იგი, სანამ მოსატანი მეტი გვექნება, ვინემ გასატანი, მონობას ვერ ავცილდებით. მოსატანი რა არის? იმპორტი. გასატანი ექსპორტი. ანუ იმ ქვეყანას, სადაც ექსპორტი ისა იმპორტი ჩაბოს ექსპორტს, ეს მონობა უწერია და იმიტომ ვარ დღეს ამ დღეში.
ჩვენთან იმპორტი 4-ჯერ აღემატება ექსპორტს. ანუ უფრო მეტ ფულს ხარჯავთ, რომ შემოვიტანოთ რაღაც რაღაცები ისეთი, რომელიც ახალ შეგვიძლია რომ აწარმოოთ, ხო? და გაგვაქვს 4-ჯერ ნაკლები. და ამიტომ ვართ ამ დღეში, ფული არ ჩერდება საქართველოში, არ იქნება სამუშაო ადგილი, ვიტყოდ, რომ ჩვენ სხვას უქნით სამუშაო ადგილებს, ვოპირებთ იმას პროდუქციას. მათ შორის პროდუქტები, რომელიც აქ შეგვიძლია თავისუფლად აწარმოოთ, არ აწარმოოთ. სადაშორის ნიკო ნიკოლაძემ წამოაყენა იდეა, რომელიც მერე სუბურო ოკიტა იყო ნობელის პრემიის ლაურეატი ეკონომიკაში, მან იმას ქნა გააჟღერა და რომელიც მოწონდა ძალიან ზბიგნევ ბჟეჟინსკის. ეს რა არის, რომ იმ ქვეყნებში, სადაც ფაქტობრივად საბაზრო ეკონომიკა ნორმალურად არ არის განვითარებული, საჭიროა სამთავრობო მეურვეობა, ანუ სახელმწიფო კაპიტალიზმია საჭირო, აი როგორც იაპონიაში დღეს. სახელმწიფო კაპიტალიზმი საჭირო და მთავრობის სერიოზული ჩარევა სხვადასხვა სფეროებში, რათა ოღონდ როგორც არბიტრის, არა როგორც ჩვენთან არის დღეს, რა ვქვია, ყველაფერზე უკვე მატერიალები. როგორც არბიტრის, რა თქმა უნდა, რომ ესე იგი ქვეყანამ შეძლოს გამეთარების რაღაც რესურსებზე დადგომა და ამ ზის გაყოლა და ასე შემდეგ. ნიკო ნიკოლაძეს ეკუთვნის ასევე რა ქვია იდეა, რომ ამ ფაქტობრივ გროზნო და განმოეკაშა თბილისისკენ, შესაძლოა, მაგრამ მაშინ ეს არ განხორციელდა და ასე შემდეგ. ახლა ნიკო ნიკოლაძემ დააყენა საქართველოში პირველად ნაფის საჯულთა შემოღების საქმე. ახლა ეს საკმაოდ რთული ის არის ამაზე ამ შემწიგში ნიკო ნიკოლაძე კაცი საერთოდ მიწერია, მე საგე პარაგრაფი მაქვს, უბრალოდ გეტყვით ერთ იმას, რომ მაშინ ამას მოწინააღმდეგეების ყავდა და მომხრეების ყავდა. მოწინააღმდეგეები საკმაოდ ცნობილი ადამიანები იყვნენ, მაგრამ ნიკო ნიკოლაძემ დაასაბუთა, რომ ესე იგი ნაფის საჯულთა სასამართლო შემოღება უფრო ეფექტური გახდება სასამართლოს, ვინაიდან ნაფის საჯულები არ არის ადამიანები, ვისაც დაზებირებული აქვს ეს ისინი კოდექსები და ესენი და უკვე ადამიანს ვეღარ ხედავენ ამ კოდექსების იქით. როგორც დღეს ჩვენი მოსამართლეები, ხო? ამიტომ ესენი მიიღებენ უფრო პრაქტიკული გამოცდილება ცხოვრებისეული ამათ და უფრო საღდა სამართლიანი გადაწყვეტილებას მიიღებენ ხანდახან ვიდრე ის მოსამართლეები, რომლებიც დაშნაკულები არიან ამ კოდექსებით და ასე შემდეგ. უფრო კარგად ახლა მე ისე ვერ გეუბნებით, იქ უფრო კარგად მიწერია ყველაფერი. თუ გაინტერესებთ, ჩახედოთ, მაგრამ ის ის და ასე შემდეგ. ახლა საერთოდ მასაკა ასევე პოლიტიკური მესერებით ვინცაა დაინტერესებული, ლუი ბლანი და გამპეტა. ასეთი ისა ნაციონალური ისა პოლიციისტური წერილი აქვს რა. ეს არის ორი ცნობილი ფრანგი პოლიტიკოსი, რომლებიც მართავდა საფრანგეთს 70-იანი წლების შუახანებიდან. გენიალური ანალიზი აქვს მოცემულია, ჯერ პოლიტიკოსი როგორი უნდა იყოს, რა იდეებს უნდა მიაქციოს ყურადღება, როგორ უნდა ააშენოს თავისი ქვეყანა და სახელმწიფო რა, როგორ უნდა როგორი საკადრო პოლიტიკა უნდა აწარმოოს, რას უნდა მიაქციოს, ყველაფერია რა. მე მაშინ თუ ვინმე გაინტერესებს სერიოზული პოლიტიკა, ეს რა იკითხეთ აუცილებლად. თუ საკე ვერ ნახავთ, კიდევ მეორე ფამშენ წიგში არის ამ ნიკო ნიკოლაძე კაცის სახელმწიფო. ახლა პირადად ისნობდა შოთაშორის ამ ლუი ბლანსას და გამბეტასას ნიკო ნიკოლაძე და მათ გარდაცვალებას მოეს, რომ ისინი 80-იან წლებში ერთ წელიწადში გარდაცვალენ ორივე და შოთაშორის. ახლა რა ისა ეს შეგვიძლია გავაკეთოთ თქვა ნიკო ნიკოლაძეს ამიდან გამომდინარე კიდევ. ახლა გარდა იმისა, რომ თქვა ამ პროექტებს ახორციელებდა, ახლა წარმოედგინეთ ეს პროექტები ერთმა კაცმა განახორციელა მხოლოდ რა. კაციშვილი გვერდში არ უდგა ფაქტობრივად, ახლა ფინანსებს უნებრივია რომ ზოგადად სახელმწიფო ეძლეოდა, მაგრამ რა ვქვია, თვითონ ნიკო ნიკოლაძე პირველი იყო, ვინც საქართველოში შექმნა თანამედროვე ბანკი 1900-იან წლებში ფოთში. გამოუშვა პირველი ესე იგი ობლიგაციის ბარათი, ესენი რა ვქვია, ობლიგაციები და შემოიღო ნახევარ კაპიკიანი გადასახადი ფოთში. მე ერთ კაპიკიანად გადააკეთდა. ეს იყო გადასახადი, რომელიც სად შეხდიდა ყველა მეწარმე, ვისაც გაქონდა ფოთის პორტი და რაღაცა. და ეს ფული ხმარდებოდა ფოთის გამვითარებას. ერთი თეთრი არავის არ მიქონდა ჯიბეში, რომ ვიტყვიო, ყველაფერი ფოთის გამვითარებას ხმარდებოდა. და რაც შეეხება ლატარიის ბილეთებს პირველ ანდამებში და საქართველოში და ეს ბანკის თანამედროვე ბანკი და გადარიცხვებით და ამით და იმით ნიკო ნიკოლაძემ შექმნა, როიცოდეთ,
საქართველოში და ამითაც იყო პიონერი რომეტროიან ამ ჩვენი ემის რა ქვია. შემდეგ ლა დიკო ნიკოლაძეს ა გეოპოლიტიკური ძალიან საინტერესო ხედვები. ხლა გეოპოლიტიკური ხედვა აი თქვა ვისი მასაკ ასეთი ისა ჩინეთის ბრძოლა, იაპონიის ბრძოლა ჩინეთთან. მან იწინასწარმეტყველა იაპონიის თანამედროვე სასწაული, რომ იაპონია გახდებოდა დიდი სახელმწიფო. და დაასაბუთა ეს რატომ და როგორ, როგორ მოინდომა ფელმა ერმა უარი თქმა ამ ცუდ ცხოვრებაზე, რომელსაც ახლა ჩვენ ვეწევით. აი ასე იყო იაპონია, როგორ ჩვენ ვართ დღეს. იაპონელები ყველა ერთმანეთ მივიდა, იმპერატორის მემამულეს გრეხის და ყველა მივიდა დასვენა, რომ ასე ცხოვრება აღარ შეიძლება. რა და დაიწყეს ახალი ესა. მიკადო იყო იმპერატორი, მან დაიწყო მეიძის რევოლუცია, შიდობიანი რევოლუცია. მთელი გარდაქმნა იაპონიის და ამა გამოიყო საოცარი შედეგები. ხალხი ვერ ხვდებოდა, რომ ჩამორჩენილი იყო, ვერ ხვდებოდა, რომ ტექნოლოგიური თუ სხვა პრობლემები ქონდა, რა ქვია. როცა დაინახეს ხვის წარმოდებები და თავისი ჩამორჩენა, შეძუხდნენ სერიოზულად, რომ აი გული შეუყონდათ, რომ იმიტომ რომ უყარდა თავისი ქვეყანა. და დაიწყეს ქვეყნის აღშენებლობა სულ სხვა გზით და სულ სხვა მეთოდებით და იაპონური სასწაული, ისე თქვა, როგორც არის და იაპონია დღეს სანემუშო ქვეყნად ითვლება, ქვეყანა, რომელსაც არაფერი არ აქვს და ყველაფერი აქვს და რუსეთს ყველაფერი აქვს და არაფერი არ აქვს. ეს შედარებაა ხოლმე შეიძლება. იაპონია, რომელსაც არაფერი არ ჩვენ ადგილ უფრო მდიდარი ქვეყანა ვართ, წიაღისეული თუ იმით, წყლით თუ ნებისმიერი იმით, ვიდრე იაპონია. რუსეთი ხო მენდელევის ტაბულა ყველაფერი აქვს, რა ქვია. ხო და რუსეთს ყველაფერი აქვს და სინამდვილეში არაფერი არ აქვს, ჩამორჩენილი ქვეყანაა. ბელგია და ჰოლანდია უფრო ამითარებულები არიან, ვიდრე რუსეთი. ამხელა ქვეყანა და ამხელა პატარა ბელგია არის 45000 კვადრატი, ანუ ჩვენი 3/4 რა ტერიტორიის, რა მეთქვია. და ასევე ჰოლანდიას არა დიდი ისა, ორივე ერთად არის ჩვენი ძველი ფართობის ტოლი 70000 კვადრატი ისა, ხო? და როგორ გამეთარდნენ ნიკოლაზე, ამას ამბობდა ზუსტად, რომ მომავალი ეკუთვნის არა იმას, სიდიდეს და რაოდენობას ხალხისას, არამედ ჭუას, გონებას, დისციპლინას, სწორ იმას, რა ქვია, მიდგომებს. და ამიტომ არის რომ ეს ქვეყნები ზუსტად ამ ზით გამეთარდნენ და ასე შემდეგ. ხლა ნიკო ნიკოლაძე დაწერა ასევე სტატია 1894 წელს. ეს სტატია ეხება რუსეთისა და ამერიკის მომავალს, ფოტოშოლის და მან განჭრიტა ასეთი რაღაცა, რომ მეოცე საუკუნეში წამყვანი ძალები იქნებოდა რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები. ის ეხილავს იმასაც, რა ქვია, მაშინ ახლა ყველა ძლიერი იყო ინგლისი, ჯერ კიდევ 1894 წელს, 1918 წამდე ინგლისი მსოფლიოს ყველაზე ძლიერი ქვეყანა იყო. ხო და განჭრიტა და დაასაბუთა, რატომ მოხდებოდა ეს ყველაფერი. რომ რუსეთის ესა ბუნებრივი სიმდიდრეები და თქვათ მისი მოდერნიზაციის შანსი იძლეოდა იმას, რომ ქცეულიყო სერიოზულ ქვეყანად, გამითარებულ ქვეყანად, მათ შორის სამხრეთ აზიაში. და ასევე ამერიკაზე დაწერა, რომ რა ქვია, ამერიკა რომელსაც შექმნა ცაკე მდგომი სამყარო, რომელსაც არა სამხედრო პრობლემა ვინმეს დაპირისპირებით დაყრობის და ასე შემდეგ, თელ თავის ფულს და ენერგიას ახარჯავს გამითარებას. ამიტომ ის გამეთარდება მას აქ მომავალი დიდი, ვინაიდან დასულია ოკეანეებით, ვერავინ ვერ მიახლოვდება მას დასაყრობათ ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება ინგლისო, ინგლისი არ აქვს მომავალი, იმიტომ რომ ყველა მისი კოლონია არის მისგან მოშორებით. რაც ართულებს მათ მართვას, მათგან ამოღებას იმის და ეს ქვეყნები ნელ-ნელა ფრთდებიან და ამიტომ ადრეთო გვიან დააღწევენ თავს ინგლისის ბატონობას. ამიტომ მეოცე საუკუნე ექნება ამერიკისა და რუსეთის საუ და ის მაგალას ახდა, რომ საბჭოთა კავშირი იგივე რუსეთი იყო ფაქტობრივად, ამერიკა კიდე ხედავთ, რომ დღესაც პირველი სუპერ ქვეყანაა და ასე შემდეგ. ახლა ნიკო ნიკოლაძე საკითხი, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო ხედვები, აი თქვა, როგორ უნდა გამვითარდეს ერი, როგორ უნდა განავითაროს მან თავისი ძალები და ენერგია და ასე შემდეგ. ხლა ჩვენთან არსებობდა ასეთი მიდგომა, შესაძლოა იგი გამსახურდეს პერიოდში და ასე შემდეგ, რომ თავარია მოვიპოვო დამოუკიდებლობა და მე რა ქვია, შეიძლება თავს უშველოთ და გამითარდა ასე შემდეგ. ნიკო ნიკოლაძე პირიქით წერდა და სამწუხაროდ არ იცოდა, არ ჰქონდა წაკითხული, ერთადერთი აკაკი ბახრაძემ ჰქონდა წაკითხული მისი ნაწერები, არც გამსახურდა და არც ხოს არ ჰქონდა სამწუხაროდ წაკითხული.
მისი ნაწერები და არის უდენ ამ კაცის ეს ბაჟაღლო ოქრო რომელიც იდო მის ნაწერებში და მას უწერია რომ ესე იგი ერთ-ერთი ერი ვეშელო სრულფასოვანი დამოკიდებულების მოპოვება სრულფასოვანი დამოკიდებულება რა თქმა უნდა არა იმას რომ ჩვენ რო ვარ დღეს ჩვენ ვარ თვითონ დამოკიდებულები მაგრამ თავისუფლები არა ვართ არც დამოკიდებულები არა ვართ ხედავთ რომ რუსეთი როგორ გვათამაშებს ჩვენ ჭკუაზე აგვირებს მიტინგებს აგვირებს აგვიშვის მისიებს არჩევნებს იმას დააყენებს ჩვენ ფაქტობრივად ისე კოლონია ვართ ნეოკოლონია ქვია ამას რუსეთის ფაქტობრივად ხოდა წარმოიდგინეთ ნიკოლაძე ამიტომ წერდა რომ სანამ დაპყრობილი ხარ მანამდე უნდა განავითარო ბევრი რაღაცები მათ შორის ეკონომიკური სოციალური კულტურული შემეცნებით აღზრდესი ქვეყანა უნდა გამეთარდეს თვითმართველობა დემოკრატია პოლიტიკური სისტემის ჩონჩკი და ასე შემდეგ უნდა შეეგნოს ჯერ კიდევ მასში როცა დაპყრობილი ხარ ანუ ერთმა წინასა პროექტის სახით უნდა იქონიოს და მეორე უნდა შეუდგეს მის გამოცდილებას როცა უკვე დამოუკიდებელი გახდებაო ჩვენთან კიდევ მეორე გამსახურდება და შევით რომ ჯერ დამოუკიდებლობა მთავარდა მეორე ამითარდება და ხედავთ როგორ გამითარდება და სამწუხაროდ ეს მიდგომა არ იყო სწორი შემდეგ მან აუხსნა ქართველობას ნიკო ნიკოლაძე რომ ჩამორჩენილი ხალხები ერთი ნაბიჯით ვერ გაევლიან იმ გზას რა გზას სხვა შემა ხუთი ნაბიჯით გაიარეს ანუ ჩამორჩენილი ქვეყანას არ შეუძლია მაგალითი მიზეს გამითარებს მაგალითი გამითარებულ ქვეყანას აქედან გამომდინარე რა არის რომ უშრომელად მისი დასკვნა რომ უშრომელად ვერცერთი ხალხი ვერ დამვიდება ჩვენშიო დღეს ყველა დაწმუნებულიაო რომ შველა ჩვენი დღეს შედა ჩამოგვიფრინდება ისე რომ თვითონ ხელის განძრებას არ დაგჭირდებაო ჯერ ასად არც ერთ ქვეყანაში მაგალითი არ ვნახავს კაცრო რომელიმე ხალხი ან საზოგადოება ამაღლებული იყოს სხვისი დახმარები თუ არა საკუთარი შრომითა და ძალით ეს არის მისი დასკვნა ანუ სხვისი მოიმედობის განწყობა რომ გიშველით დღესაც თქვა იგი ამერიკა თუ ევროკავშირი თუ რუსეთი თუ ასე შემდეგ ფუჭია ჩვენი თავის მეტი ჩვენ თავის ყველაზე კარგი პონალები და ისინი ვართ ისე ჩვენ პატრონები ჩვენ თავზე უნდა დავამყაროთ უპირველესი იმედი და არა სხვაზე სხვა მოგეხმარება კი ბატონო როცა დაინახავს რომ შენ შრომობ წვალობ ჯახირობ რაღაცას მოგეხმარებია კი ახლა გეხმარებია უშაგმურები ვარ ჩვენ ფაქტობრივად და გეხმარებიან და რომ ახლა დაინახავ რომ შრომობ წვალობ და რაღაცას შემაშები ორჯერ მეც დაგეხმარებია და მაშინ უფრო ფასად შეგდება შემდეგ დაასაბუთ ასევე მან რომ არ არის აუცილებელი ახალი ველოსიპედის გამოგონება ნიკო ნიკოლაძემ დაასაბუთა რომ უნდა შეიქმნას ეროვნული განვითარების მოდელი უცხოური დადებითი გამოცდილების და ეროვნული პრობლემატიკის გათვალისწინებით დაუკვირდით უცხოური ახალი ველოსიპედის გამოგონება აღარა საჭირო თუ ვთქვათ სიტყვაზე პოლონეთმა მიაღწია წარმატებას ამ გზით კი ბატონო შენც უნდა გაიარო ის ამარა ყველაფერში იმზას ვერ გაივლი იმიტომ რომ პოლონეთს თავისი განვითარების თავისებურებენი გააჩნია ჩვენ ჩვენი მაგრამ ზოგადად არის რაღაცები რომელიც საერთოა მაგრამ შენ შენი უნდა შემატო იმას რაც თქვა თუ პოლონეთმა გააკეთა და მეხალს მეღწია ამიტომ შვები ჩამოყვანა ჩვენთან ჩამოიყვანეს ბაცეროვიში ვიღაცები და იქნება იმა გიშველო და დავაყენოს ჩვენ და ამ შემდეგ როცა ჩვენი ეკონომიკა დღეს ფაქტობრივად არის რუსეთის კონტროლქვეშ საქართველოსი ყველა შემოსავლიანი ბიზნესი არის რუსების დღეს ეს ბანკები თბილისის ბანკი როა საქართველოს ბანკი ეს ხო არ გონიათ საქართველოსია ეს ფარმადეპოები ეს PSPB ყველა რუსებისაა სამშენებლო ბიზნესი სასტუმროები ჰესები ყველაფერი რა ღვინის ქარხნების კი წარმოედგინეთ თქვენ ყველაფერი ეკუთვნით რუსებს 3 მილიარდი დოლარის მოგება გაქვთ აქედან რუსებს ყოველწლიურად ანუ გზარცვამა კიდევაც არა მარტო იმაშებიან თქვა ტერიტორია დაგვართო გზარცვამა კიდევაც ამიტომ თლიანად მასზე მიმულები რო ამბობენ რომ აი რუსას არ დაუბლოკია ბორჯომის გატანა ბორჯომი ეკუთვნის ბორჯომის წყალი ეკუთვნის რუსებს და შეიძლება თავის ქვეყანა თავისი ბიზნესია ზგვინოთ შეიძლება რუსებს ფულს რაგენი აკეთებს ჩვენ კი არა ოქრო რომელიც ბოლნეშია რუსების არის და ყველაფერი რა საქართველოში თურმე შემოსავლიან და რუსებს ეგუნდა ამიტომ არის რომ ჩვენ ჯერ ჩვენი თავის პატრონები უნდა გავხდეთ სამწუხაროდ რაც ყველაზე მთავარი პრობლემაა დღეს. ამიტომ ვარ ამ დაკავალებულ დღეში და ბანკები იმიტომ არ უწევენ დავლა პროცენტებზე, რუს ფეხებზე არ კიდია, ახლა შენ გაგიჭირს თუ გილხინს, არ დაუწევს რა თქმა უნდა და ჩვენ ბოლომდე იმას დაცვას იმაშება განახორციელებს. ამიტომ ამბობდა ნიკოლაძე რომ უნდა შეიქმნას განვითარების ეროვნული მოდელი.
და წერს რომ ჩვენი ქვეყანა ნახე რა გენიალური რაღაცაა გათქვამე. ჩვენი ქვეყნის გონებრივი ზდისათვის უდიდესი უბედურება ის გარემოება რომ დედის ძუძუთი კი არ ვეკვებებით, არამედ 9000 გადაღვიმდან ჩამოყვანილ ძიძას ვაბარი ვართ. ეს ის დღის ძეს ბატონებს და არა ადამიანისას. უცხოელი ძიძა რაღიმ საღი იყოს, შენ დედაენას ვერ გასწავლი, შენი ქვეყნის ბუნებასა და შენი ქვეყნის საჭიროებას ვერ დაგანახავს. არ არის გენიალური? რომ ჩვენ თავის შველელი და პატრონი ისევ შენ უნდა ვიყოთ. ასე გვაჩეშებდნენ უცხოელები მარქსიზმი ასე შემოგვაჩეს ხელში და დღესაც ნეოლიბერალიზმი და ათასგვარი უბედურებები. ჩვენ ჩვენი განვითარების ზავ და მოძებნა, რა თქმა უნდა, რომელიც გადის ევროპულ ტექნოლოგიებზე აუცილებლად. ეს არის მთავარი მიღწევა მსოფლიოში დღეს, ევროპულ ტექნოლოგიების გარეშე. ვერც იაპონია განვითარდა და ვერც ამერიკა და ვერა. ჩვენ ეს უნდა განვავითაროთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას უნდა შეუსაბამოთ ჩვენი ქართული რეალობა, ქართული ხასიათი და ასე შემდეგ. შემდეგ, ძაღა გითხარით ხო, რომ ესე იგი რადიკალიზმი დაუმოყელიაო საქართველოსში, თქვა ნიკოლოზე, დაწერა კოშუტისა და დიაგის შეადარა ერთმანეთს ფოტოშორის, რა ქვია, ესენი იყვნენ ცნობილი უნგრელი მოღვაწეები. კოშუტი სისხლითა და აჯანყებების ცდილობდა უნგრეთის გათავისუფლებას. თუ უმრავი სვეპლი გაიღო. უმრავი ხალხი დაიხოცა, მათ შორის შამდორ პეტეფის მაშინ მოკვდა. 26 წლის ბიჭი ომში აჯანყება რომ მოხდა, რუსების ჯარები შემოვიდა ავსტრიის დასახმარებლად და ხისზე ააგეს რუსებმა და სოცხალი იყო ჯერ კიდევ რო ჩააგდეს სამარაში. ხო და უმრავი სვეპლი გაიღო და კოშუტმა ვერ მიაღწია წარმატებას. აი დიაკი ამ მეთოდების წინააღმდეგი იყო. დიაკი იბრძოდა რა. ჩვენ ესე იგი დაუკვირდით იმას, არ გვევძით ჩვენ ავსტრიას, ავსტრია მაშინ ავსტრია იყო უნგრეთის ბატონი, მაშინ როგორც რუსეთი საქართველოს ბატონი რო თქვა, რა. ჩვენ ავსტრიას არ გვევძით, ჩვენ ვითხოვთ რეფორმირებას ქვეყნის, ეს ავტონომიას, პარლამენტს, ჩვენ იმას ეკლესიას, ჩვენ ანუ ესე იგი შინდობიანი რეფორმისტული გზის 17 წელი ამ დეაგმა უფრო მეც მიაღწია ვიდრე კოშუპაი მაჯანყებებით. ანუ რის თქვა მინდა რომ გამსახურდია ზარო დაპირისპირება ასე იმით რასაც მე ამდენი შეფლი მოყვა ფაქტიურად ეს სამოქალაქო დაპირისპირება და ომი და ასე შემდეგ გამსახურდია გზას ჯობდა დიაგის ანუ ვინმე ქართველი გამოჩენილი იყო რომელიც ამას გასავლიდა მაგრამ არ გამოჩნდა სამწუხაროდ მაშინ ესე იგი აჩვენა ასევე მან ჩვენ მაგალითზე რომ საქართველოს ჩამორჩენის უმთავრესი მიზეზი არის ჩვენი ჩამორჩენა ტექნოლოგიურად ეს ვერო ტექნიკური პროგრესის არ ქონა ისე რა წეს ჩვენ სანამ ჩვენი მტრები და მეზობლებიო ტექნიკურად ჩვენზე წინ არ იყვნენო ჩვენ უკლავდებოდით მათო თურქებს იმ მონღოლებს იმებს სპარსელს და ასე შემდეგ როგორც კი მათ ტექნიკურად ვაჯობებს ანუ იარაღი ეშოვებს თქვა ზარბაზნები უბრალოდ ტექნიკა განავითარებს და ჩვენ დავჭირ ხლისა და იმის ამარავა კლავის ამარავა და ციხეები ვეღარ დაუდგენო ჩვენი ზარბაზნებს იმას და ჩვენ ვიძენი საშინელი ისა ჯოჯოხეთი ჩვენი ტექნიკური ჩამორჩენა და მაშინ ჩვენ იმას ვქენით რა ქვია ფსიქოლოგიურ მონობაში ჩავარდეთო ჩვენზე შეერაღებული ტრები წინავდება და დუხს ანუ სულიერად დავეცითო რა დუხზე დაგდება რუსები რო თქვენ ხომ იარაღი თუ აქვს ესე იგი ჩვენ ვეღარ ვებჭეთ იმას ჩვენზე უკეთესი იარაღი როცა გვაქვს კლავიც გვაქვს მარჯვენაც გვაქვს მაგრამ ჯობიანო ხო და ამან დაიმონა საქართველო თავის დროზე ესე იგი პარტიულ და რაღაც კერძო ინტერესების გვერდზე გადადებას ითხოვდა ნიკო ნიკოლაძე. სახელმწიფო ინტერესები და ეროვნული ინტერესები და დაგეს პირველ რიგში. არა თქვათ რა ქვია ნაციონალების თუ მოსნების თუ სხვა ვიღაცების თქვათ, ხო? ეროვნული ინტერესებია მთავარი ქვეყანაში და არა პარტიული ინტერესები. პარტიული ინტერესებს ამ შეეწირო ქვეყანა. ასე შეეწირა იგერ გვალმაგიდას მაშინ სამოქალაქო ომის დროს ასე შეეწირა შევანაძეს ემას, ასე შეეწირა ნაციონალებს და ახლაც ოცნება თავის პარტიულ ინტერესებს უბრუნდას და ეროვნულ ინტერესებს. ამან ესეც იწვევს ამ უბედურებებს. ანუ ერთი მეორეზე უარესი ის აგვა. აგერ ნაციონალები რომელსაც საქართველოს დააქციეს, ესენს ვერაფერს აღარ აკეთებენ. ამიტომ პარტიულ ინტერესებს გვერდზე უნდა გადავწიოთ. ეროვნულ ინტერესებს უნდა ეზრუნოს ყველა პარტია თუ მოვალეს ხელისუფლებაში. აი ასე ადამიანებს უნდა დაუჭიროთ ხარე. ის გითხარით ხო, რა ქვია, რა ქვია, ნაფისაჟიუთოს სამართლოს პრინციპი მან დააყენა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე იყო. აი ძალიან საინტერესო რაღაცა თქვა, სპოტოჟურის ნახეთ. ერთი რეჟიმის შეცვლა მეორეთი ხდება მხოლოდ მაშინ. დაუკვირდით,
ერთი რეჟიმი შეცვლა, მეორეთი ხდება მხოლოდ მაშინ, როცა სათანადოდ მომზადებული იქნება წინასწარ პროგრამა და გეგმა, აგრეთვე კადრები ახალი ხელისუფლებისათვის. ვის ყავდა მომზადებული კადრები? არც გამსახურდიას ყავდა. ისე მოვიდა პირდაპირ ქუჩიდან ხელისუფლებაში. შავანაძეც ასე მოვიდა, ასე მოვიდა სააკაშვილი, ასე მოვიდა ოცნებაც. წინასწარ არავის არ მომზადებია. ამიტომაც ამ დღეში არც პროგრამა აქვთ, არც პარტიის პროგრამა არ აქვს, არც ოცნებაც, არც ნაცემს, როგორ უნდა აღორძინოს საქართველო. არა და ამდენი წელი ხელისუფლებაში არიან ხო? იყვნენ ნაციონალების ხაწელი, მანამდე შევანაძე 10 წელი ხო? ეს ყველაფერი არის კატასტროფა რა, რომელიც თქვენმა თაობამ აღარ უნდა დაუშვას. და ასეთ პოლიტიკოსები აღარ უნდა მოეთმინოთ. ხო, ერთი სიტყვით, ეს ცირადი ჩამონათვალეც კი, რაც ჩამოგითვალეს, ძალიან საინტერესო პიროვნება წარმოაჩენს ნიკო ნიკოლაძეს, ხო? ახლა კიდევ მეორე. ასეთი განათლებული და ნიჭიერი აზროვნებით ღრმა და მასშტაბური პიროვნება, აი მასშტაბური თქვა, რასაც ქვია, შოშრეტელი, სიახლეების აღქმელი თქვა, საქმიანი და ორგანიზატორული თვისებებით აღჭურვილი, გეოპოლიტიკურ და გეოეკონომიკურ აზროვნებით აღჭურვილი, ერთადერთი კაცი იყო საქართველოს ნიკო ნიკოლაძე. და ის მთელი თავით მაღლა ედგა კიდევ მეორე ყველაზე ილიაზე და სხვებზეც რა, ამიტომ არის დიდი პიროვნება, თუმცა კიდევ ვერ ვაფასებ ყველა სათანადოდ, ისე როგორც საჭიროა და როგორც მას ეკადრება და ეკუთვნის. ამიტომ მისი შესავლა, მისი თქვათ, რა ქვია, მომავალი კვლევები თქვენზეც არის დამოკიდებული, თქვენ უნდა დაინტერესდეთ ასეთი ადამიანებით, რა ქვია. ნიკო ნიკოლაძე დიდი კაცი იყო. ის იყო ევროპული მასშტაბის. ახლა ახალგაზრდებს რა უხსნათ, თქვათ, ევროპული მასშტაბის რა არის, თქვათ, ხო? აი მესი ხო არის, თქვათ, სოფლიო მასშტაბის ფეხბურთელი, ხო? ხოიცით არა? და რონალდო ხო? ახლა დაახლოებით მესი და რონალდო, აი ილია და რა ქვია, ნიკო ნიკოლაძე ახლა. ამ შემთხვევაში მესი არის ნიკო ნიკოლაძე და რონალდო არის ილია ჯავჯავაძე. ორივე დიდები იყვნენ, მაგრამ ნუ ახლა მესის და ვერ მოვა ის რონალდო, როგორც ფეხბურთელთან ასე შემდეგ ხო? და ეს იყო პიროვნება, რომელიც თევ სოფლიოში შეგელო დაგეყერებინა ნებისმიერ იმასთან, ევროპის ნებისმიერ გრანთან. ნიკო ნიკოლაძე არავისთან არ შეხება ამ კაცის დაყენება გვერდით რა. ევროპაში მასე დიდები და გრანდები ის იყვნენ. არავისთან მისი გვერდით დაყენება არ შეხება რა. აი ასეთი მაგარი კაცი იყო. თურმე შეკითხები და მზადვა ახლა შემილია კიდე დიხას ვილაპარაკო, მაგრამ 1 საათი გასულა და თურმე გაინტერესებს მზადვა. მოგისმინოთ. რაღაცები შეიძლება გამორჩა. შეიძლება რაც გაინტერესებს ვერ თქვი ზოგიერთი. შეგიძლიათ დასვათ კითხვები. ნიკოლაძის ჩანაწერები არის გამოცემული, ჩატში კითხულობდნენ. ნიკო ნიკოლაძის ნაწერები არის 9 ტომი გამოცემული და გამოსაცემია კიდე 10 ტომი. ფული არ არის რომ გამოიცეს. მაგ ყველაფერთვის არის ფული, მაგრამ აი მაგის ნაწერების გამოსაცემად ფული არ არის. კიდევ რა გაინტერესებს? მოგესალმებით ბატონო ვაჟა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ლექციისთვის. მე მაინტერესებს აი დღევანდელი სიტუაციას შევეხეთ, ისაუბრეთ და აი თქვენი აზრით გამოსავალი ამ ძიმე სიტუაციიდან თქვენ როგორ ხედავთ, რა როგორ შეიძლება აი გამოვიდეთ? რომელი სიტუაციიდან? დღეს რომ არის საქართველო? დიახ, დიახ. აა, ახლა რთული სიტუაცია. მე გეტყვით ახლა დღეს მიმდინარეობს საქართველოს გარშემო, ახლა რატო არ ეს დაძაბულობა? ფაქტიურად მოხდა პოლიტიკური რევოლუცია საქართველოში, ისე რომ ხალხი ვერ ხვდება ახლა. ტელევიზიების უმრავლესობა არის რუსეთიდან მართული, რო იცოდეთ ჩვენთან. არა მარტო მთავარი და ესე ბევრი არხი თითქმის რუსეთიდან კონტროლდება. ანუ რეალობა რაც არის ახლა, მე რაც მოგიყევით, ბევრი რაღაცები ხო არ იცოდეთ არა? ამას რატო არ ლაპარაკობენ ტელევიზიები? არ ლაპარაკობენ, იმიტომ რომ რუსეთი უძალავს ამ სიმართლეს თქმას, ხო? შემალე რა არის რომ რუსეთს ფაქტიურად ისე კოლონიურ მარტოხებში ყავართ დღეს. რუსეთისგან გათავისუფლება ჩვენ არ შეგვიძლია დამოუკიდებლად. ერთ-ერთი ქვეყანა არის ამერიკა, რომელიც მეშვეობით შეგვიძლია ეს ყველაფერი გავაკეთოთ. ამერიკა ახლა ერთბაშად ვერ შემო ომს ვერ დაუწყოს, ბუნებრივია. კიდევ მეორე რუსეთ ჩვენი გულისთვის, მაგრამ ამერიკას აქვს თავის სტრატეგიული ინტერესები. ჩვენ უნდა დაემსახუროთ, როცა ჩვენ ასეთ ქაოსში ვართ, ასეთი უკულტუროები ვართ, ასეთი ხეპრეები, რომ ვიტყვია ა პოლიტიკური სიმწიფე გვაკლია, გონიერება გვაკლია, სიხისტე, ყველაფერი. ახლა
დღეს რა უნდა ისი რუსეთს რა ისი რა შეესწრაფის რუსეთი? ისეთი ქაოსი შეხვდა საქ ეკონომიკური გაჭირვება, მათხოვრობა, შიმშილი, ეს დაძაბულობა, ოპოზიციის და მთავრობის მუდმივი ქიშვი, ეს სპეციალურად კეთდება. ხო არ გონიათ რა შეიძლება დაპირისპირებულები არიან? ამან სპეციალურად რა ჭირდებიან ერთმანეთს. რომ ესე იგი ევროპამ და ამერიკამ თქვას რომ ეს გიჟები ვინ აყოფილან არც ნატოში შევიყვანთ, ამან არც ევროკავშირში. ეს უნდა რუსეთს რა. ამას ესტრაფია რომ თვითონ ევროპა გიქხას უარი ახლა ასე პირდაპირ ვერ დაბლოკავს რა ქვია რუსეთი რომ აი რატო მიიღეთ ესა აი გარშეულია მაგრამ ის შეულია რა შეგვნა ჯოჯოხეთი რომლითაც ევროპა მერე შეიძლება თქვა ეს გიჟები ვინ აყოფილა არ გვინდა რა არც ამათ ევროკავშირში შეყვანა და არც ნატოში კისერი უტეხია და ასე და ეს უქნია ეს უნდა უზნად რუსეთს ამიტომ ძალიან გონიერება მართავს მე ვფიქრობ რომ აუცილებელი არის რიგარაში არჩევნები ოღონდ ერთი პირობით რომ არც ოცნება და არც ნაციონალური მოძრაობა არ უნდა მოხვდეს პარლამენტში. ახალი ძალები უნდა გამოვიდეს. ერთადერთი პირობით, თუ ეგენი მოხვდნენ ისე ადრე არა ახალ არჩევნებში. ერთადერთი პირობით ხალხი უნდა მოწმდეს, რომ ამათ აღარ დაუჭიროს ხორი და. ერთადერთი იზა ეს არის, ხო? ახალი ძალები, აი ჩნებიან თქვა უკვე რაღაც რაღაცები თქვა, რაგე მირიან მირიანაშვილის პარტია გამოჩნდა, სხვადასხვა ისინი გამოჩნდნენ. თქვა და პროდასავლური ძალები ნამდვილად ესენი რო იძახიან პროდასალურები ვართო პოკერიები და ესე სინამდვილეში იმართებია რუსეთიდან ლავროვი არის კურატორი პირდაპირ ამ იმის ევროპული საქართველოს პირდაპირ გეუბნებით რა და ნაციონალების არის პესკოვი პუტინის მარჯვენა ხელები ორივე და როგორ გინდა ესენი ატყობები ხალხო შევა პროდასალურები გესმით აი რა ჯოჯოხეთთან გვაქვს საქმე ამიტომ სერიოზული ამბები აქვს რა ქვია ახლა მიდის ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ამას თქვენ წაიგითხეთ ხოლმე ჩემი პოსტები და მეგობრებთ თემაში რა ქვია ვაჟაშუბიძეზე ქართულად Facebook-ში და ჩემი გვერდზე შედი და წაიგითხეთ იქ ნახავთ სრულ ინფორმაციას მე ვშიფრავ ამ ყველაფერს ხოლმე ხშირად და რეალურად რა ხდება დღეს საქართველოში რეალურად მიხვდებით იქ ე ბატონო კიდე ბატონო ვაჟა კიდე ერთი კითხვა არის ჩატში და წავიკითხავ დიახ ანუ აინტერესებს თუ რამდენად ახლოს ვართ ევროპულ ქვეყნებთან და რამდენი წლის შემდეგ შევძლებთ რომ ვიყოთ სრულიად ევროპული ქვეყანა, სად ვართ ამ პოლიტიკაშიო? ახლა გეტყვით სვათაშორის 1993 წელს შეზისკიმ დაწერა ასეთი ისა, რა ქვია, სტატია, რომელიც ქართულად არის გამოცემული სვათაშორის და მოიცა გავიხსენო გამოცხადება სახელწოდება რა ქვია ახლა ამ სტატიაში რა წერია სხვადასხვაშორის იმეორებს ნიკო ნიკოლაძის ას რომ არ შეიძლება ერთი გადახტომით ქვეყანა დაეწიოს ვიღაცებს რა თქვა წაღარო წაგიკითხეთ ხო მისი აზრი რომ რა გზაც სხვა ქვეყანა ხუთი ნაბიჯით გაიარა შენ ერთი ნაბიჯით ვერ გაივლი იმ გზას შენს უნდა რაღაც იმას იმასკენა და ამ იმას მოყავს მაგალითი ჟეზინსკი ძალიან საინტერესო 93 წელშია ოღონდ დაწერილი ესა ავსტრია გერმანია ყავს შედარებული პოლონეთს ჩეხეთსა და იმას რა ქვია პოლონეთი ჩეხეთი და უნგრეთი და წეს ასეთ რაღაცას რომ ესე იგი თუ ავსტრია და გერმანია ყოველწლიურად 2%-ით გამეთარდებიან ანუ კეთილდღეობას მოუმატებენ 2%-ით ხოლო ესე იგი ეს სამი ქვეყანა პოლონეთი, ჩეხეთი და უნგრეთი 4%-ით, ანუ ორჯერ უფრო სწრაფად გამეთარდებია ვიდრე ავსტრია ისა. ესე იგი ჩეხეთს ჭირდება 31 წელი, უნგრეთს 46 და პოლონეთს 63 წელი რომ დაეწიოს ავსტრიასა და გერმანიას. ხდებით? 93-ში ეს დაწერილი. ხო და წელს კიდე რომ აი თქვათ ჩეხეთი და ესა ავსტრია და პოლონეთი ავსტრია და გერმანია გამეთარდა თქვათ 2%-ით და ესენი გამეთარდა 8%-ით ანუ 4-ჯერ უფრო სწრაფად და წარმოუდგენელი ამბავია დღეს პირიქით ხდება ესენი უფრო წემედია გერმანია ავსტრიაში ანუ 4-ჯერ სწრაფად თუ გამეთარდებიან ხო 12 წელი ჭირდება მაინც ჩეხეთს 17 რა ქვია უნგრეთს და 23 წელი პოლონეთს რომ დაეწიონ ავსტრია გერმანიასო რა გამოთვლილია რა ახლა ჩვენ საჯანდაბაში ვართ, ახლა ხვდებით ალბათ, ხო? მაგრამ ერთი ის არის ფაქტორი, რომ ამათი გამოცდილება უკვე სახეზე ვარ. ჩვენ ამდენი წელი არ დაგვჭირდება. თან ჩვენ ვართ 3 მილიონი ქვეყნის ფეხზე დაყენება არაფერი პრობლემა არ არის ხალხო დამიჯერე.
არანაირი პრობლემა არ არის. ეს რა 3 მილიონი არ იქნება, ნუ 4 მილიონი თქვათ, ხო? არ ვარ, ეს არის რა წარმოგიდგენ, ჩინეთი ალი მილიარდ ნახევარი თითქმის. რას ჭამე, რას სვავენ, არითი უზრუნველყოფა ჩინელები, ხო წარმოგიდგენ თქვენ, ჩვენ ვარ 3 მილიონი, 3 მილიონი ნახევარი, ხო? არაფერი პრობლემა არ არის, თუ მოინდომე, თუ აღარ იქნება კორუფცია, თუ აღარ იქნება ეს მოსკოვიდან ეს ჩამოყაუჭებები და იქიდან ჩქვის სწავლებები, რა ქვია და ჩარევები და ისინი, ხო? ეს ყველაფერი ჩვენ ახლა ესე იმედი სიტუაციაა, ჩვენ დრო მუშაობს ჩვენ სასარგებლოდ. ამერიკა ნელ-ნელა ყელში უჭერს რუსეთს ხელს, მომიტყვიან რა და ეკონომიკურად იმაშება, რა ქვია და ზიანს აყენებს და ფაქტობრივად მუხლებს აყენებს რა. ეს ნიშნავს, რომ საფრანგეთს რამდენიმე წელიწადში ჩვენ დავებრუნოთ აფხაზეთსა და ამას ხიმას. ოღონდ ასეთი ცხოვრებით არა, ახლა რო ვარ, ეს საგიჟეთი რო არის დღეს მოწყობილი, ეს ხელოვნურად არის მოწყობილი. ხო არ გონიათ რომ იმათ არ უნდა შესვლა პარლამენტში, რა ქვია ოპოზიციას. ან ამათ უნდა ჩხუბი, მაგრამ ნუ ეს რუსეთის გადაწყვეტილია, რომ ასე უნდა იყოს ეს ყველაფერი რა. რომ საქართველოში არ უნდა იყოს ეს სტაბილურობა და სიმშვიდე. იმიტომ რომ ჩაშალონ ახლა ბარებაშვილის ვიზიტი, რა ქვია, ემაში ბრიუსელში ხო უნდა ჩავიდეს შარმიშელთან შესახვედრად, ხო და მანამდე უნდა გადააყენო ბარებაშვილი. ბარებაშვილი და ბარებაშვილს რა ქვია, გამოუქვეყნეს ეს კომპრომატები, რაღაცები, ხო? შედეგხნელი რაღაც რაღაცები, ხო? რომ გაუბუჭონ ავტორიტეტი და რომ გადააყენონ და არ წავიდეს იმაში, რა ქვია. ეს ყველაფერი ამიტომ კეთდება, რომ იცოდეთ, რა. და მე ახლა ვითომ ბერაზე და ემაზე, ბერა იქ არაფერი ის არ არის, ბერაზე არ არის აქცენტები. თავარი დარტყმის ქვეშ არის ახლა ამ იმითის, მაგრამ ამერიკას არ აქვს რეაქცია ამაზე და ამაზე გიჟდებიან რუსები. ამერიკის საერთო ამაზე რეაქცია არ მეც არ გალანძღა ბერა, არც ღერებაშვილი. რატო იციან რომ ეს არის მოწყობილი სპეციალურად გაკეთებული. არ უნდათ რომ ამერიკას არ უნდა რომ ჩაიშალოს ეს სადა პირიქით, უნდა შუამავლობა წარმატებით დამთავრდეს და ასე შემდეგ. ვერდის იყვით წინ საინტერესო ამბებია და მეადევნეთ თვალე და ახლა თქვენ ამ იმებს ანალიზი არ შეგიძლიათ, მაგრამ სხვის ანალიზი წაიკითხეთ ხოლმე და შეგიძლიათ ემას ინატრაფია. გისმენთ კიდე თუ რამე? ბატონო ვაჟე, ერთი შეკითხვა მექნებოდ, შეიძლება მოგესალმები და მადლობას გიხდით საინტერესო მოხსენებისთვის. და ჩემი შეკითხვა მდგომარეობს შემდეგში. აი ბატონო ვაჟე, თქვენ ახსენეთ თქვენს მოხსენებისას, როდესაც რო აი საქართველოს არის საქართველოს აკონტროლებს, ანუ ეკონომიკას არის დაფუძნებული რუსეთზე, საქართველოს ის აფთიაქების ბანკები ჩამოგვითვალე და რუსების არის და ქართველი დირექტორი ვიყავ დანიშნული რომ თვალე აუღიო ხალხს. დიახ, იცით რა მაინტერესებს, დიახ, მესმის ბატონო ვაჟე, უბრალოდ რაში მდგომარეობს ჩემი შეკითხვა, რომ ამ შემთხვევაში აი მაგალითად თუნდაც ჰესებზე აი ნამახვან ჰესის პრობლემას სვა. აი ამ შემთხვევაში ბატონო ვაჟა, გამოსავალს როგორ ხედავთ თქვენ? აი რუსეთისგან რო ჩამოცილდათ რუსეთს და ამ შემთხვევაში თვითონ საქართველოს პროდუქციაც ხო ყველაზე მეტი რუსეთში შედის და ანუ ამ შემთხვევაში და აი საქართველოს როდესაც რუსეთს ჩამოცილდება ეკონომიკურ ჭრილში ამ კუთხით მიმართებაში, ანუ რამდენად შეგვიძლია რომ სხვა ქვეყანა ჩავანაცვლოთ რუსეთის მაგივრად, ანუ ეკონომიკის მხრივ და საქართველოს ეკონომიკამ რომ დიდი ზარალი არ გამოიწვიოს ამ მხრივ და ამ შემთხვევაში ნამახვან ჰესის საკითხზე როგორ ფიქრობთ? აი თურქეთის კომპანია რო ახლა აშენებს ამ ჰესებს, რამდენად შეიძლება რომ თურქულ კომპანიასთან ერთად რუსული ინტერესიც იყოს ამ ნამახვან ჰესებში? აუცილებლად, მაგათ უკან დგანა რუსები, მე გეტყვით რა. თურქები ან ახლა რუსი არ შემოუშვებს აქ ეკონომიკურად თურქს სადაცვევად. რუსებმა საქართველო მარტო დაცვას დავით იმასქენას, რა ქვია, არ ქონდათ ათვისების თავი ბოლონდე და ირანელები და თურქები ჩართეს საქართველოს დაცვაში. ირან ესა თურქები თუ ბათუმში ახლა ძირითადად იქ პროექტებს ახორციელებენ რაღაცას, მაგრამ ისე ძალიან განსაკუთრებულს არა და ირანელები თბილისში რო შემოდიოდნენ ეს ირანელები და რაღაცა რუსებს შემოყავდათ ეს ფაქტიურად რო ისოდეთ რა და ეს არ დივერსია ფაქტიურად და რა შეიძლება ნამახვანის ეს რა ქვია ახლა დიდი ჰესები საერთო ძალიან დიდი რისკია პატარა ქვეყანა ვარ ჩვენ რა ქვია ცუდი კი არ არის ჰესის აშენება მაგრამ ერ ქვეყანაში სხვადასხვა რუსებს არ აწყობთ ახლა ჰესების აშენება ჩვენთან რატო? ენერგო დამოკიდებულება რუსებზე იზრდება. ჩვენ სულ უფრო და უფრო მეტ იმას მოვიხმართ რუსულ დენს ყოველწლიურად. ეს ერთი მხრივ ცუდია, მაგრამ მეორე მხრივ რა არის? ეს არის ხელოვნურად ხდება ყურადღების გადატანა გარეჯის თემაზე, აგერ ნამახვანზე, რომ აი ეს ისა რაც მეკითხარით, ეს უარ გამოჩნდეს ახლა მე რაც გაგიშიფრეთ, ეს უარ გაიგოს ხალხმა და როარ მიხვდეს. განატანახდება ყურადღების მიტინგების და ხშირად
თვითონ ეხმარებიან, რუსები და ისი მიტინგების მოწყობა იმას რომ იცოდეთ რა. ასე რომ ეგ პრობლემები, როგორც კი საქართველოს მართლა რეალურად დამოკიდებულობისკენ წავა, თვითონ ასე თუ ისე დარეგულირდება რა. დღეს ჩვენ ზაღლად არავინ არ გვაკეთებს არცერთი მეზობელი და იმიტომ რომ ვართ ამ იმების მოთამაშეების ხელში, რომ ეთქვია რუსებისნაირი, იგი თქვა ირანის და სხვების ვიღაცების ხელში. ჩვენი თავი ჩვენ არ გვეკუთვნის და ხელახლა უნდა მოიპოვოთ ჩვენი თავი რა რომ ეთქვია. რაც შეეხება პროდუქციას, ახლა უნდა დივერსიფიკაცია მოხდეს, კაცო, რა ქვია, ახლა რუსული ბაზარზე ყველა ხო ვერ გადის, რა ქვია. ახლა რუსებს ახლა თავისი პროდუქცია შეაქვთ. აქ რასაც აწარმოებენ, თქვა, იგივე ბორჯომი მათია, ხო, როყიდიან ის მარჩებათ. რა ქვია, ხო და ჩვენ უნდა ვცადოთ, რომ სხვა ქვეყნებში გავიტანოთ. ევროკავშირი გვიხსნის იმას, აღარ უნდა ვისწავლოთ, კარგი შეფუთვა, კარგი ესა, ყველანაირად ისეთი თანამედროვეებით უნდა იმას, რა ტექნოლოგიებით, რომ ევროპა მიიღოს ეს და ასე შემდეგ. ამაზე უნდა ეზრუნოთ ეს 30 წელი ამთავრობებს, მაგრამ ამას არ აკეთებდნენ სამწუხაროდ. მოგვეხმარება ევროკავშირი და სხვა ქვეყნები, რომ ჩვენ დავაღწიოთ ამ რუსეთის იმას, მავლე გავლენას და თავარია რომ ესენი აქედან წაშავდნენ, რა რომ ეთქვია. ისმენთ კიდევ თუ რამე არ შეკითხო? გონი შეგვიძლია რომ უკვე ნანელა დავასრულოთ, თუ კითხვები აღარ გვაქვს. არ ვიცი, მოგეწონათ, არ მოგეწონათ, ჩემთვის ძალიან საშემოა. ძალიან მოგეწონა, ბატონო ვაჟა, ძალიან მოგეწონა, ძალიან დიდი მადლობა. ერთი კითხვა არის, ჩემ ოჯახს წარს აქვს, ბებიას აქვს ესეთი კითხვა. კი ბატონო. რა აზრის ბძანდება? უსმენა ბებია? დიახ, ბებიაც უსმენდა. შევგან დიდი მოგიფა გადაეცით ბიოლოგიეთ რა მარტედა დიდი პატივისცემა შევგან მადლობა რო წაიკითხე სტატია სადაც იყო ეს სახის ინფორმაცია ფორმულირებული რომ 26 დაახლოებით 26 ადამიანის ხელში არის სოფლიო სიმდიდრე ასე ვთქვათ ეროვნული შემოსავლის 50%-ზე მეტი და რა აზრის ბრძანდება ბატონი ვაჟა ამასთან დაკავშირებით ხო ჯო რა აზრის უნდა ვეყო ახლა დღეს თელესოფლიო პრობლემების სათავე ამაში მდგომარეობს უთანასწორობა იზრდება. ესე იგი წარმოედგინეთ მილიარდელებს 10-ჯერ მეტი უნდათ კიდე და ესე იგი ესენი ახლა ვინ გამდიოდა ამ პანდემიის დროს? მილიარდელები გამდიოდნენ ისე ყველაზე მეტად, ხო? ანუ ისეა მოწყობილი თანამედროვე სისტემა, უსამართლოთ არის ეს სისტემა მოწყობილი. ბუნებრივია, მაგრამ დასავლეთში ასე თუ ისე უზრუნველყოფილი ადამიანების ისა თქვა, რომ ჩვენთან შიმშილით უკდება ხალხი, ისე არ არის დასავლეთში თქვა. მაგრამ სოფლიოში არის საერთოდ ეს ისა, დიდისა და პატარას კანონი არის ძალიან წავედდა საერთოდ, ძლიერისა და სუსტის. იმ ქვეყნებმა, ვინც წარმატებას მიაღწიეს, სოფლიოში სულ არის 200 ქვეყანა. აქედან არის მხოლოდ 30 წარმატებული ქვეყანა. დანარჩენი არის ჩვენნაირი. კაბალაში და ჯოჯოხეში ჩაგდებული ხო და ვინც ისავლა თქვა როგორ ეშევა ფული და ისა ის კიბე გადააგდეს რომელთაც მაღლავიდნენ გაიგე და ჩვენ ვეღარ ავდივართ ის კიბე აღარ არსებობს ჩვენ გვიშლიან უკვე ხელს თუ მაღლავიდეთ ამიტომ ჩვენი მონდობა ჩვენი სამაში მდგომარეობა უნდა ვაჩვენოთ ყველას რომ ჩვენ ვართ მაგრები და ჩვენ შეგვილია ჩვენ თვითონ შევქნათ კიბე და ავიდეთ მაღლა როგორც ისინი ავიდნენ მაღლა ეს ევროპის ქვეყნები და ამერიკა და სხვები რა ასე რომ მაგას ადრე თუ გიან ამ უთანასწორობას მიხვდებიან თუ არა და დაგარგავენ ყველაფერს. რევოლუციები რატო ხდება, რომ ყველაფერი დაგარგეს ვიტრება ოქტომბრის რევოლუციის დროს, ხო? ახლაც ასე მოხდება. ეს გაჭირებულები მოაწყობენ რევოლუციას და დააკლავენ თავზე თავიანთ შთამომავლობას ყველა ზე მილიარდელებს რა. ასე რომ მადლობა ძალიან დიდი ბატონო ვაჟა, მართლა ძალიან საინტერესო ლექციისთვის. მადლობა ჩვენს მსმენელებსაც დღევანდელი დღისთვის. მადლობა ყველას, მადლობა. დაგემშვიდობებით ახლა და შეგახსენებთ რომ ეს ლექციათა ციკლი გაგრძელდება და დანარჩენი ლექციები ჩვენს გვერდზე განთავსდება. მადლობა. დიდი განაცვალე, დიდი მადლობა. ეს ჩაწერილია? ჩაიწერება? დიახ, ძალიან კარგია, ეს ძალიან კარგია, ეს კაი ჭკიანური მოგიფიქრებია. თუ ბევრი ნახავენ ამას და რაღაცას გაიგებენ. გამოგიგზავნით ბატონო ვაჟა თქვენს. მადლობა ძალიან დიდი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. ინსოციო. ნახვამდის. დიდი მადლობა.